BMG დილა მშვიდობის ყველას. 8 მაისს მოგესალმებით TV პირველის სტუდიიდან. მე გიორგი საკაძევა წარმოგიდგენთ საქმიან დილას. ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დელტა სახანძრო სამაშველო ავტომობილის პროტოტიპის შესაქმნელად 800,000 ლარს დახარჯავს. უწყება ამ თანხის ფარგლებში გამარტივებული შეწყდვის უფლებას ითხოვს, მიზეზი კი სახელმწიფოებრივი ღონისძიების შეუფერხებლად ჩატარებაა. ამ თანხით გათვალისწინებულია ორი პროტოტიპის ავსტრიული კომპანია როზენბაუერთან თანამშრომლობით, რომელიც სახანძრო უსაფრთხოების სფეროში ერთ-ერთი ლიდერ მწარმოებლად ითვლება. და ეს პროტოტიპები საქართველოს პირობებში გამოიცდება, შეფასების შემდეგ კი სერიული წარმოების ხელშეკრულების გაფორმებაც იგეგმება დელტასა და როზენბაუერს შორის თანამშრომლობის შეთანხმება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსის გიორგი მღებრიშვილის ავსტრიაში ვიზიტისას გაფორმდა. ქართული მხარე ამ პროექტით სახანძრო სამაშველო ავტოპარკის სრულად განახლებას გეგმავს. იმ პირობებში კი, როცა მეზობელი ქვეყნების სამაშველო ავტოპარკით ძირითადად ძველი საბჭოთა ავტომანქანებისგან შედგება, განიხილება საქართველოში წარმოებული ტექნიკის ექსპორტიც. გერმანიიდან დაბრუნებულმა გიორგი მღებრიშვილმა გასულ კვირაშივე სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევისთვის ჯარიმების გამკაცრება დაანონსა. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვრევათა კოდექსში ცვლილებების ხარჯზე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელი მიიჩნევს და რთული არ დაეთანხმო იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც გასული თვეების განმავლობაში აღუდგენელ ზარალად დაგვიჯდა, მოქმედი კანონით არაადეკვატურად დაბალი ფულადი ჯარიმებია. კანონპროექტის თანახმად სახანძრო უსაფრთხოების წესებისა და პირობების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნების დარღვევა ან შეუსრულებლობისთვის ჯარიმა იზრდება 10 ჯერ. ამავე ქმედების განსაკუთრებული ხანძარსაწინააღმდეგო რეჟიმის მოქმედების პირობებში ჩადენა კი გამოიწვევს დაჯარიმებას 1000 ლარის ოდენობით, ნაცვლად დღეს მოქმედი 200 ლარიანი ჯარიმისა და ამ ყველაფრის ფონზე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩემო მეგობრებო, რომ საქართველოს ბაზარზე ჩნდება კომპანია, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. და აქვე კიდე ერთი ამბავი მინდა გითხრათ. სახეცვლილი ლეოგრანდის გახსნის ამბავიც გრანდ გლორია ბათუმში ივნისში გაიხსნება. 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს გახსნამდე დასკვნითი ტექნიკური სამუშაოები მიმდინარეობს. 2018 წლის საზაფხულო სეზონზე და მომდევნო წლებში მხოლოდ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსთან გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში აჭარას 27-მდე განთავსების ობიექტი შეემატება, რაც დამატებით დაახლოებით 5800-მდე საწოლო ადგილს შექმნის აჭარის რეგიონში. კარგია. ზაფხულის სეზონამდე კიდევ ერთი ამბავი უნდა მოგიყვეთ. Forbes-ის მაისის ყდის გმირი ქალაქში აწუყვე ლეონ ჩიკვაიძე წოდებული ლევან ჩიკვაიძეა. დიახ. სიახლეა ის, რომ საქართველოს პოსტა სატრანზიტო გზავნილებზე მუშაობას იწყებს ელექტრონულ კომერციას საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორი მთელ მსოფლიოში და საქართველოშიც საფოსტო მომსახურების ბიზნესის მთავარ გამოწვევად მიიჩნევს. ლევან ჩიკვაიძე Forbes-თან ინტერვიუში ამბობს, რომ უახლოეს მომავალში მეწარმეებს ღია პლატფორმა შესთავაზებენ, რომლის საშუალებითაც პოსტას მომხმარებლების მიერ ელექტრონული კომერციის გზით შეძენის პროდუქტს ადგილზე მიიტანს როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. მაისის Forbes-ში გვაქვს მეორე ყდაც და მნიშვნელოვანი, ჩემთვის გამორჩეული ასევე ფიგურით. მის სახელს ასევე ვაჟა ბერიძისას უკავშირდება ჩემი პირველი ზიარება სატელევიზიო საქმესთან, გადაცემასაც ასე ერქვა, საქმე, რომელიც TBC TV-ში მზადდებოდა. მადლობა სატელევიზიო და შოუ ბიზნესის გამორჩეულ პატრიარქს ზაზა შენგელიას, მადლობა მას, რომ ქვეყნისთვის უმძიმეს პერიოდში გვაჩუქა მანა, შექმნა და აღადგინა სტუდენტური დღეები და რაც თავარია გზა გაუხსნა უამრავ ნიჭიერ მედია პოლიტიკურ თუ ბიზნეს ფიგურებს. მე პირადად
ამ ორი ადამიანის ცხოვრებისეული ვალიდან ვერასდროს ამოვალ, ამიტომ ჩემი განსაკუთრებული პატივისცემა ვაჟაბერიძეს და ზაზა შენგელიას მათი ტანდემით და ინდივიდუალური მუშაობაც გვახსოვს და ვაფასებთ მთელი თაობა. ზაზა შენგელიამ არც წელს მოგვაკლო სიახლეები და ბრავო რეკორდსი ონლაინ ლეგალური მუსიკის მაღაზიის ბრავისიმოს აღდგენას გეგმავს. ბრავო რეკორდსი ონლაინ ლეგალური მუსიკის მაღაზიის ბრავისიმოს აღდგენაზეა დიახ საუბარი. კომპანიის პრეზიდენტი Forbes-ან საუბარში ამბობს, რომ თავდაპირველად მაღაზიამ მეკობრეობის პრობლემების გამო დაიხურა და ონლაინ მაღაზიაში ქართული მუსიკა 50 თეთრი ღირდა, უცხოური კი 90. გარდა ამისა, ბრავო რეკორდში 5 წელი მუშაობდნენ, რომ გამხდარიყვნენ მთავარი რეკორდ ლეიბლების პარტნიორები და იდეაში პირველებიც არიან საქართველოში, რომლებიც გახდნენ Warner Music-ის, Sony Music-ის და ძალიან მალე გახდებიან Universal Music-ის პარტნიორები. მე ძალიან ბევრი მაქვს კიდევ ბრავოზე სასაუბრო ამ არაჩვეულებრივი ინტერვიუდან გამომდინარე, რომელიც ბრავო რეკორდსის მესვეურთან შედგა ზაზა შენგელიასთან, მაგრამ ყველაფერი თუ მოვყევი, თქვენ აღარ წახვალთ და აღარც იყიდით Forbes და ეგრე არ გამოვა. კეთილინებეთ, წაიკითხეთ Forbes-ი და საკმაოდ საინტერესო ინტერვიუებს ნახავთ. ჯერჯერობით ყდაზე არა, მაგრამ აი ზედაზენი პრემიუმ კლასის გერმანული ლუდის ჰოლსტენის ჩამოსხმას იწყებს. ზედაზენი მომხმარებელს პრემიუმ კლასის გერმანულ ლუდს ჰოლსტენს შესთავაზებს. კომპანიის გენერალური დირექტორი კახა კოტრიკაძე Forbes-თან ინტერვიუში ამბობს, რომ საქართველოში მომხმარებელი უპირატესობას გერმანულ ლუდს ანიჭებს, სწორედ ამიტომ კომპანიამ კიდევ ერთ გერმანულ ბრენდზე გააკეთა აქცენტი. ძალიან საინტერესო მოგზაურობა გელით, მოკლედ, მაისის Forbes-ის გამოცემაში. სუპერ საინტერესო, აი ძალიან. ჯობლის წამყვანი ბიზნეს გამოცემის Forbes-ის მაისის ნომერში. ყდა ლევან ჩიკვაიძე და საქართველოს ფოსტა. 914 ლარი საშუალო ხელფასი. ბოლო 6 წლის მანძილზე სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი 40 მილიონ ლარზე მეტი. მეორე ყდა ზაზა შენგელია და 7 წლის წინ $800,000-იანი ინვესტიციით დაწყებული ბრავო რეკორდსი, რომელსაც უკვე მიუძღვის წვლილი 1 გრემის მოპოვებაში. სპეცპროექტი, Forbes ჩეკი, ფაქტები და რიცხვები ანტისაბანკო პოპულიზმის წინააღმდეგ. რეიტინგები, მსოფლიოს ყველაზე წარმატებული ინვესტორები, ნიუ-იორკის უძრავი ქონების ყველაზე ძვირადღირებული ნიმუშები, საქართველოს ადგილი Facebook-ის მოყვარულთა ნუსხაში. ექსკლუზივი, ზურაბ ჯაფარიძის საავტორო დიდი ბიუროკრატია, მცირე თავისუფლება, ანალიტიკა, ცარიელი შპრიცების გაყალბებული რეფორმა, ისტორია, თბილისელი ბანკირის, თამბაქოსა და ნავთობის მაგნატის, ალექსანდრე მანთაშევის ამბავი, რომლის კონკურენტებიც როტშილდები და ნობელები იყვნენ. იკითხეთ ქართული Forbes-ი. განათლების სამინისტრო კი საჯარო სკოლებში პროექტ ევრიკას იწყებს, რომლის ფარგლებშიც ყველა საჯარო სკოლაში ონლაინ გაკვეთილები ჩატარდება. გაკვეთილებს live stream-ის რეჟიმში ციხილავთ და მას სხვადასხვა პროფესორები გაუძღვებიან. პროფესორები ბავშვებისთვის გასაგებ ენაზე მოყვებიან თავიანთი დარგის ღირებულებებს იმისთვის, რომ მოსწავლეებმა თავიანთ თავში აღმოაჩინონ ნიჭი. განაცხადა მიხეილ ჩხენგელმა. მისივე თქმით, კომპიუტერული თამაშის Minecraft-ის გაქართულებაც მიმდინარეობს. სექტემბრიდან ეს თამაში რამდენიმე სკოლაში დაინერგება, შემდგომში კი მთელ საჯარო სექტორს მოიცავს. მინისტრმა ასევე განაცხადა, რომ ბულინგს, რომელიც ზედმეტად მოჭარბებულია ჩვენ სკოლებში და მინდა გითხრათ უმაღლეს სასწავლებლებშიც, მხოლოდ მანდატური სამსახურით არ ეშველება და საჭიროა კომპლექსური მიდგომა, მათ შორის არის სკოლის მოსწავლეების მშობლებთან კონტრაქტების გაფორმება, სადაც მშობლების პასუხისმგებლობა და ვალდებულებები გაიწერება. სხვაჩვეულის თათია ჩაფიჩაძე ესწრებოდა მიხეილ ჩხენკელის გუშინდელ პრეზენტაციას და სანამ თათია გადაცემის მესამე ნაწილში ძალიან კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდება, მე ანა ლაპიაშვილს დავეხმარ გუშინდელი წარდგენილი რეფორმის მიმოხილვაში. ანა, დილომშვიდობის, მოგესალმები. დილომშვიდობის, გიორგი. შეფასებით ნაწილს, რა თქმა უნდა, თათიას და მის სტუმრებს დავუთმობთ. ისინი ბევრად კომპეტენტურად ისაუბრებენ იმ ინიციატივებზე, რომელიც განათლების მინისტრმა უწყებაში მისვლიდან მხოლოდ 6 თვის შემდეგ წარგვიდგინა. მიხეილ ჩხენკელმა გუშინ თქვა, რომ ცვლილებები განათლების სისტემაში 4 მთავარ მიმართულებას მოიცავს. 4 პუნქტს აქაც ვერ გავსწრით. ზოგადად უმაღლეს და პროფესიულ განათლებას, ასევე ახალგაზრდა
ახალგაზრდულ პოლიტიკას და ასე შემდეგ. სიახლეები ყველა მიმართულებას ეხება. მათ შორის განათლების მინისტრმა თქვა, რომ სამინისტრო განახორციელებს ცვლილებებს, როგორც პედაგოგთა პრაქტიკული უნარჩვევების განვითარებასა და პროფესიული ცოდნის ამაღლებისაკენ, ასევე რეფორმის მიხედვით სპეციალური ტრენინგების საშუალებით ისინი დაეუფლებიან სწავლების თანამედროვე მეთოდებს და ტექნოლოგიებს. მოსწავლეების ხარისხიანი სახელმძღვანელოებით უზრუნველყოფა, ასევე მიხეილ ჩხენკელის თქმით, გრიფირების მიმდინარე პროცესი, რომელიც მომავალი 2 წლის განმავლობაში გაგრძელდება, მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება და სახელმძღვანელოების შინაარსობრივი მხარის დახვეწა მოხდება. მინისტრი განმარტავს ასევე, რომ 2 წელიწადში სახელმძღვანელოების სრულად გამოიცვლება, რომელთა ხარისხიც მაქსიმალურად იქნება გაუმჯობესებული. იგეგმება ასევე ზოგადი განათლების სისტემის შეფასება ადგილობრივი და საერთაშორისო სპეციალისტების მიერ. ეროვნული მოდელი და ფინური საგანმანათლებლო სივრცის ელემენტების ერთმანეთთან შერწყმა. მოზარდებში ასევე შემოქმედებითი აზროვნების განვითარება განათლების მინისტრის განცხადებით ყველაზე მთავარი იქნება, რაც სკოლაში უნდა ხდებოდეს, ასევე შემოქმედებით და მოაზროვნე პიროვნებად ჩამოყალიბება სკოლის ერთ-ერთ მთავარ მიზნად დაისახება. აზროვნების ნაწილში, აი მაგაზე ჩავფიქრდი ახლა ზუსტად. ასე გარკვეული პრობლემები რო გვაქვს. ამაზე კვანცალაღიძესთან ისაუბრებენ დღევანდელი სტუმრები. სხვა შორის საერთაშორისო კვლევის შედეგებს ქართველი მოსწავლეების წიგნიერებაზე ქალების ნარატივში დღეს ნინო რევიშვილი, შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრი, საგანმანათლებლო შეფასების მხარდაჭერის პროექტის კოორდინატორი გაგვაცნოთ. წინ საინტერესო ნარატივი გელით. ქალების ნარატივის სამშაბათის თემები და სტუმრები აქტუალური საკითხებით. სოფო ლაწუნაშვილი, მხატვარი და ნინო რევიშვილი, შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის საგანმანათლებლო შეფასებების მხარდაჭერის პროექტის კოორდინატორი. ეს ქალების ნარატივია კვანცალაღიძესთან ერთად. განათლების თემაზე სპიკერებს შეხვდებით დღეს BMG-ის სხვა გადაცემებით და გიორგი ისევ იმ თემას უნდა დაუბრუნე, რომელიც ჩვენ თავშივე ახსენე. მნიშვნელოვანი იქნება ის, რაც გაკვეთილების უფრო სახალისო და საინტერესო ჩატარებას გულისხმობს პროექტ ევრიკას ფარგლებში. ასევე, როგორც გუშინი თქვა, ტექნოლოგიების დანერგვა მოხდება სკოლებში და საინტერესო პუნქტი იყო ასევე სოფლის სკოლების ახალი სიცოცხლის ნაწილი. როგორც მინისტრმა აღნიშნა, მისი მიზანია, რომ სოფლის სკოლები კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრები გახდეს. ცალკე მიმართულება ასევე სიახლეები პროფესიულ განათლებაში და დასაქმებაზე ორიენტირება, სწავლების ინტერნაციონალიზაცია და უნივერსიტეტების განვითარების ხელშეწყობა. მოკლედ, გუშინდელი პრეზენტაციიდან, რაც შეჯამებით ერთწლიანობით შემიძლია ვთქვა, ის არის, რომ გეგმა, რომელიც მინისტრმა წარმოადგინა, მას შემდეგ რაც ის უკვე 6 თვეა მინისტრია, ეხება ყველანაირ საფეხურს, ყველა საფეხურს, რომელიც განათლების სისტემაში არსებობს. აი, რამდენად ვთქვათ, იქნება ეს ყველა საფეხური სრულად და საფუძვლიანი შეცვლილი თან უკეთესობისაკენ, ამას რა თქმა უნდა ვნახავთ. სოციალურ მინისტრის თქმით, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მსოფლიო ბანკთან ერთად ინტენსიურად მუშაობს დაფინანსების ახალი მოდელის შემუშავებაზე, რომელიც ხელშეუწყობს უნივერსიტეტებში სამეცნიერო კვლევითი პროცესის მაღალ დონეზე წარმართვას. დამატებითი დეტალები დაფინანსების შესახებ შედარებით მოგვიანებით გახდება ცნობილი. მინისტრმა საგრანტო კონკურსების დაანონსა, როგორც ფუნდამენტურ, ასევე გამოყენებით კვლევებში და არაფორმალური განათლების ხელშეწყობა. მიხეილ ჩხენკელის თქმით, სამინისტრო ხელშეუწყობს სეზონური სამეცნიერო სკოლების ფუნქციონირებას, ასევე იგეგმება ხელმისაწვდომობის გაზრდა ახალგაზრდულ და მოსწავლეთა ბანაკებზე. ვრცელი გეგმა წარადგინა განათლების მინისტრად, დღეს მის ამოწურვას ნამდვილად ვერ შევძლებთ, თუმცა აი დისკუსიას და მსჯელობას კი ნამდვილად გავხსნით. თემის გაგრძელებაც და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანიც განათლებასა და ბიზნესში არსებული გლობალური გამოწვევების საფასუხოდ ემერქოინი შექმნის ბლოკჩეინ სისტემას, რომლის მეშვეობითაც უმაღლესი სასწავლებლების კურსდამთავრებულები ცოდნის დამადასტურებელი დიპლომისა და ოფიციალურად დამოწმებული სერტიფიკატის შენახვას დაცულ, სუპერდაცულ მე ვიტყოდი პლატფორმაზე შეძლებენ. ემერქოინის საპილოტო პროექტი თბილისის ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისთვის შეიქმნა და ის სხვა სასწავლებლებისთვისაც იქნება ხელმისაწვდომი. Silicon Valley თბილისი, რომელიც 2016 წელს შეიქმნა და ის პირველი კერძო მაღალ ტექნოლოგიური ცენტრია, უნივერსიტეტი
ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტზეა საუბარი ინოვაციური სასწავლო მიდგომების განვითარებისთვის საპილოტო პროექტს Emercoin blockchain-ს მეშვეობით გეგმავს, რადგან Emercoin-ი სწორედ უნივერსიტეტს აძლევს შესაძლებლობას იყოს მოქნილი ინოვაციური მომსახურების გამოყენებისა და გავრცელებისას. სულ ცოტა ხნის წინ Emercoin-მა ასევე დაანონსა, რომ ის მუშაობს ბიტფირი გრუპთან ერთად იმისთვის, რომ შექმნას პირველი დამცავი ჯაჭვი ესეთი კრიზისული შემთხვევების გადაზღვევისთვის. სისტემის შემუშავება დაზღვევაზე სპეციალიზებული Beazley და Lloyd's Cover Holder Risk Cooperatives მიერ ხდება და ამ თემაზე სულ მალე მიხეილ ბატიაშვილს უმასპინძლებთ ჩვენთან ეთერში, ჩვენს თანაწამყვანთან ეფრემ ურუმაშვილთან ერთად და ცხადია. ეს არ არის ყველაფერი, რასაც კიდევ საქმიანი დილაში იხილავთ. 8 მაისს დილას საქმიანად იწყაბენ ნინი ლონგურაშვილი და ქეთა გაბუნია, ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე. სტუმრობენ ეფრემ ურუმაშვილი და მიხეილ ბატიაშვილი. თათია ჩაფიჩაძე მასპინძლობს მარიამ ჯაშს და გია მურღულიას. მარიამ ადამიანის სტუმარი თათია ბიძინაშვილი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. თბილისის 2 ქუჩის რეაბილიტაცია იგეგმება, რომლებიც საპროექტო სამუშაოებისთვის, მათი საპროექტო სამუშაოებისთვის მერიამ უკვე ტენდერიც გამოაცხადა. 2018 წლის სამ თვეში საქართველოში საცხოვრებელ შენობებზე 1351 ნებართვა გაიცა, სხვადასხვა ამ ნებართვების 58% დედაქალაქზე მოდის. City Park-მა თბილისის მერიას და მერიის წინააღმდეგ ბრიტანული იურიდიული კომპანია Freshfield-ი დაიქირავა. ნახე ამ თემასთან დაკავშირებით კახაკალაძის კომენტარი. მეგონი ღამე არ დაეძინება. ცხადია, ქართული მხარეს დაიქირავებს შესაბამისად ადვოკატებს და იქნება სპარინგი სასამართლოში, რომელიც დასრულდება სიმართლის გამარჯვებით. დედაქალაქში კი 2 ქუჩისარეაბილიტაციო საპროექტო დოკუმენტაციის შედგენაზე მერიამ ტენდერი გამოაცხადა. საუბარია გორგასლის ქუჩასა და კაჩინსკის ქუჩაზე და სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 12 მაისს დაიწყება და 15 მაისს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი გორგასლის ქუჩის შემთხვევაში 30.000, ხოლო კაჩინსკის ქუჩის შემთხვევაში 10.000 ლარია. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით მომსახურების მიწოდება მიზნად ისახავსარეაბილიტაციო გზაზე სრულყოფილი საკვლევაძიებო სამუშაოების ჩატარებას და ესეთი ორფენიანი საგზაო სამოსის გათვალისწინებით არსებული საავტომობილო გზის რეაბილიტაცია, რეკონსტრუქციის საპროექტო, სააღრიცხვო, სახარჯთაღრიცხვო დოკუმენტაციის შედგენას. ეს პირველი ამბავი განსაკუთრებულად მომწონდა, სწორედ ამიტომ მოვსტაცე ეს ამბავი ანა ლაპიაშვილს. ისეთი მწყობრად თქმული ნიუსი იყო და დანარჩენ ცხადია უკვე ის გააგრძელებს. ანა კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და ბიზნესისა და ეკონომიკის ამბების დროს გება. რა თქმა უნდა, კალაძის პასუხსაც მოვისმენთ და სხვა ბევრ საინტერესო ამბებსაც, თუმცა ვიწყებთ აზიის განვითარების ბანკის სიახლით, რომელიც საქართველოში ინვესტიციების გაზრდის შესაძლებლობებზე და ქვეყნის სატრანზიტო და ტურისტული პოტენციალის განვითარებაში ADB-ის მონაწილეობაზე საუბარი შედგა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე. მაია ცქიდიშვილმა და აზიის განვითარების ბანკის მუდმივი წარმომადგენლობის დირექტორმა ისაუბრეს ამაზე და ამ შეხვედრაზე ასევე განხილული იყო რეგიონებში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები. რაც მნიშვნელოვანია ტურისტული პოტენციალის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების და ახალი სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით. აზიის განვითარების ბანკმა საქართველოში ბოლო 10 წლის განმავლობაში საავტომობილო გზების, წყალმომარაგების და ურბანული მომსახურების გაუმჯობესების პროექტების დასაფინანსებლად დაახლოებით $1.3 მილიარდი გამოყო. ურბანული სერვისების განვითარების საინვესტიციო პროგრამის ფარგლებში, რომლის მოცულობაც $500 მილიონი უტოლდება, საქართველოს 13 ქალაქსა და დასახლებულ პუნქტში კი მოსახლეობის წყალმომარაგების და წყალნარინებით უზრუნველყოფის პროექტები მიმდინარეობს ამ თანხით. პროგრამის ფარგლებში ამ ეტაპზე დასრულებულია 4, მიმდინარეობს 12 და კიდევ 9 პროექტია დაგეგმილი.
ევროკავშირის პარტნიორი FAO არასამთავრობო და სერვისის მიმწოდებელი კომპანიების შერჩევის მიზნით ინტერესთა გამოხატვის კონკურსი ცხადდება. ამ კონკურსის ფარგლებში მოთხოვნილია სასოფლო-სამეურნეო, სასურსათო და ღირებულებათა ჯაჭვში ჩართული იმ საწარმოებისა და ბიზნეს ოპერატორების კვლევა, რომლებიც საქმიანობას ახორციელებენ ან პირდაპირ დაკავშირებული არიან რომელიმე მუნიციპალიტეტთან, შემდეგი ჩამონათვალიდან. ესენია ახალქალაქი, ბორჯომი, დედოფლის წყარო, ყაზბეგი, ქედა, ხულო, ლაგოდეხი და თეთრი წყარო. განაცხადის შეტანის ბოლო ვადა კი 27 მაისია. 2018 წლის სამ თვეში საქართველოში საცხოვრებელ შენობაზე 1351 ნებართვაა გაცემული, საიდანაც 58% თბილისზე მოდის. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, საანგარიშო პერიოდში თბილისში სახლების მშენებლობაზე 786 ნებართვა გაიცა. მთლიან ფართზე 399,897 კვადრატული მეტრი. საცხოვრებელი სახლების მშენებლობაზე 219 ნებართვაა აჭარაში გაცემული, 28 გურიაში, 29 სამეგრელოში, 39 იმერეთში, 31 კახეთში, 54 მცხეთა მთიანეთში, 20 სამცხე-ჯავახეთში, 131 ქვემო ქართლში და 13 შიდა ქართლში. საცხოვრებელ შენობაზე მხოლოდ ერთი ნებართვა გაიცა რაჭა-ლეჩხუმში, მთლიანი ფართით 72 კვადრატული მეტრი და მთლიანად 2018 წლის პირველ კვარტალში ქვეყანაში მშენებლობაზე სულ 2057 ნებართვაა გაცემული, საიდანაც 1351, ანუ დაახლოებით 65% მოდის საცხოვრებელ შენობებზე. სამწუხაროდ უამრავი ავარიული შენობა გვაქვს ქალაქში, ჩვენ ეტაპობრივად ვეცდებით ყველა უბანში შევიდეთ და გავაანალიზოთ ის სიმდიდრე, რომლითაც თითოეული ჩვენგანი ამაყობს, განაცხადა თბილისის მერმა კახაკალაძემ მედიასთან ორბელიანის მოედნის სარეაბილიტაციო სამუშაოების დათვალიერების შემდეგ. მისი თქმით, მოედნის რეაბილიტაციის პირველი ეტაპი ოქტომბრისათვის დასრულდება. ტერიტორიაზე კი 150 მანქანაზე მოეწყობა პარკინგი. მნიშვნელოვანია ამ პროექტების განხორციელება, რადგან ძველი თბილისი არის ჩვენთვის ის სიმდიდრე, რომელიც ამ ქალაქს გააჩნია და შესაბამისად მოწესრიგება, მოვლაპატრონობა ჭირდება, უამრავი ავარიული შენობები გვაქვს სამწუხაროდ ქალაქში და ჩვენ ეტაპობრივად ვეცდებით, რომ ყველა უბანში შევიდეთ და ასე ვთქვათ, გავალამაზოთ ის სიმდიდრე, რომელსაც თითოეული ჩვენგანი ვამაყობთ. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით კი ქართულ კომპანიებს ექნებათ შესაძლებლობა მასშტაბურ და გრანდიოზულ გამოფენაში China International Import Expo-ში მიიღონ მონაწილეობა, რომელიც 5-დან 10 ნოემბრის ჩათვლით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში შანხაიში შედგება. სააგენტოს ინფორმაციით, საერთაშორისო ღონისძიება, რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით 150,000-მდე ცნობილი შემსყიდველი, ეგრეთ წოდებული ბაიერი დაესწრება, უპრეცედენტო შესაძლებლობას მისცემს ქართულ კომპანიებს, რომ საკუთარი საქონლის და მომსახურების ექსპორტი ჩინეთსა და უამრავ სხვა ქვეყანაში წარადგინონ. საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობის მიღება შეეძლებათ კომპანიებს, რომლებიც მზად არიან დააკმაყოფილონ პოტენციური შემსყიდველების მოთხოვნები, რაც დაკავშირებულია პროდუქციის რაოდენობასთან, მათ შორის ხარისხთან, საქონლის სისტემურ და შეუფერხებელ მიწოდებასთან. გამოფენაში მონაწილეობის სურვილის შემთხვევაში კი რეგისტრაცია 12 მაისამდე უნდა გაიარონ კომპანიებმა. City Park-მა თბილისის მერის წინააღმდეგ ბრიტანული იურიდიული კომპანია Freshfield-ი დაიქირავა და City Park-ში განმარტავენ, რომ Freshfield-ის მიერ უკვე გაგზავნილია მოთხოვნა მერიაში საქმის მასალების გადაცემის და შეხვედრების ჩანიშვნის მოთხოვნით, რათა დეტალურად გაერკვნენ საქმის ვითარებაში და პროცესში ჩაერთონ. ეს არის კომპანია, რომელიც შემდგომში მოლაპარაკების მიუღწევლობის შემთხვევაში იქნება კომპანიის წარმომადგენელი საერთაშორისო არბიტრაჟში. City Park-ის განცხადებას კი დედაქალაქის მერი მალევე გამოეხმაურა. კახაკალაძემ განმარტა, რომ მერიაც აიყვანს იურისტებს მათ წინააღმდეგ და შესაბამისად იმუშავებენ. მან აღნიშნა, რომ მერიასა და კომპანიას შორის არსებულ დავაში სიახლე არც არაფერია. თბილისის მერმა კახაკალაძემ შეგახსენებთ, რომ განცხადება City Park-ის ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით 13 მარტს გააკეთა. კომპანიას დედაქალაქის მერიამ 2018 წლის 10 აპრილიდან უკვე შეუწყვიტა ხელშეკრულება და მის ფუნქციებს პარკირების ახალი სისტემის ჩამოყალიბებამდე სატრანსპორტო კომპანია ასრულებს. სამართლოში მე როგორც ვიცი, რამოდენიმე სარჩელი არის მათი მხრიდან შეტანილი, თუმცა განსაკუთრებული რაღაც სიახლე არაფერი არ არის. სიახლე არაფერი არ არის, აიყვანეს იურისტები, რა თქმა უნდა, დედაქალაქის მერიაც აიყვანს იურისტებს, ასე რომ არანაირი პრობლემა არ არის.
სოფელ რუხში კი მრავალ პროფილური სამედიცინო კლინიკის მშენებლობა წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. ამ ეტაპზე კორპუსებში შიდა სამუშაოები მიმდინარეობს. მოეწყო აუდიტორიები და ბიბლიოთეკა, სპორტულ-გამაჯანსაღებელი ინფრასტრუქტურა. დასრულებულია დამხმარე ნაგებობების სამრეცხაო და სასადილო კომპლექსის მშენებლობა. ასევე მონტაჟდება სახანძრო უსაფრთხოების თანამედროვე სისტემაც. კლინიკის ტერიტორიაზე კი ავტოსადგომები და შიდა გზებიც უნდა მოეწყოს. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის დაფინანსებული და მისი ღირებულება 41 მილიონი ლარია. სამუშაოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეც გაეცნო. პროექტს მისი თქმით განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ადგილმდებარეობის თვალსაზრისით. ამოქმედების შემდეგ კი საავადმყოფო რეგიონის და აფხაზეთიდან ჩამოსულ პაციენტებს მოემსახურება. კლინიკა ჯამში 220 საწოლზეა გათვლილი. სამკურნალოდ ჩამოყვანილი პაციენტების ოჯახის წევრებისათვის კი 100 ადგილიანი საერთო საცხოვრებელი ფუნქციონირებს. დასრულების შემდეგ ობიექტი ოპერირებისათვის უკვე ჯანდაცვის სამინისტროს გადაეცემა. ბიოღვინის წარმოებელმა იაგო ბიტარიშვილმა საოჯახო ლუდის წარმოება დაიწყო. ლუდი ანეტა ჩამოასხა, რომელიც ექსკლუზიურია და შეზღუდული რაოდენობით წელიწადში სულ 400 ბოთლი იქნება. BMG-სთან იაგო ბიტარიშვილი ამბობს, რომ ლუდს ბებიის საპატივსაცემოდ დაარქვა სახელი ანეტა. იაგოს მარანთან მდებარე ტურისტულ ობიექტში გაიყიდება სწორედ ანეტა და მცირე რაოდენობით ის ექსპორტზეც გავა. ეს სატესტო პარტიაა, ძირითადად სტუმრებს გავაცნობ მას, ვინც ამჟამად დაგეგმილ ღვინის ფესტივალზე ჩამოვლენ და მარანში მესტუმრებიან, ამბობს მწარმოებელი. ეს იქნება მცირე რაოდენობით წარმოება და ლუდს ყოველთვის ხარშავდა ჩემი ბებია, რომლის სახელით დავარქვი ამ სასმელს, რომელსაც იგივე ტექნოლოგიით დავამზადებ, როგორც ის აკეთებდა. განმარტავს იაგო ბიტარიშვილი და აღნიშნავს, რომ ლუდი დამზადდება ქართული ნედლეულით, სახში დამზადებული ალაოთი, როგორც ეს ადრე ტრადიციულად ოჯახებში კეთდებოდა და ის იქნება მუქი ქარვისფერი გაუფილტრავი ლუდი. ეს თემები გვაქვს ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში. ახლა წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება, რომელსაც უკვე გიორგი გაგვაცნობს. დოლარი გაუფასურდაო 2 ლარი და 55 თეთრი ღირს. პრინციპში კლებადია ტენდენცია, იმიტომ რომ 2 ლარი და 44 თეთრი, 2 ლარი და 53 თეთრი არის გადამცვლელ პუნქტებში და ცენტრებში. ევრო 2.91-ზე ჩამოვიდა, ლარი მომძლავრდა მასთან მიმართებაში. ლირასთანაც 57 თეთრად არის შესაძლებელი თურქული ლირას შეძენა და 3 ლარი და 31 თეთრი ფასობს ფუნტ სტერლინგი. საქართველოს საფონდო ბირჟამ 9 კომპანიის დელისტინგი გამოაცხადა. ამაზე ინფორმაციას GBC ავრცელებს. ვაჭრობიდან მოიხსნა ინდუსტრია ინვესტის, ქუთაისის მინისტარის ქარხნის, ფოთის წისვილ ქარხნის, საქართველოს ლადას, საკარცხულის, ორბელი ტრანსის და თემქაპურის, ასევე თფილ მარგარინ მრეწვის ასე ვთქვათ აქციები. ბირჟის სავაჭრო სისტემაში ბოლო 6 თვის განმავლობაში გარიგება არ დადებულა და არ დაფიქსირებულა. ასე განმარტავს ბირჟის მენეჯმენტი კომპანიების დელისტინგის მიზეზს. განსხვავებულია ინდუსტრია ინვესტის შემთხვევა, კომპანია თავად გადაწყვიტა ბირჟის დატოვება. კიდევ ერთი ამბავი, რაც მინდა გაგიზიაროთ, Forbes Georgia 2017 წლის განმავლობაში საგადახდო ბარათებით განხორციელებული ოპერაციები დათვალა და მოგვახსენა, დაწერა, რომ საქართველოში კვლავ ძირითად საცალო გადახდის ინსტრუმენტად რჩებოდა. მისმა რაოდენობამ წლის ბოლოსთვის 9.100.000 შეადგინა და მათგან დიდი წილი 92% არის სადებეტო ბარათები, ხოლო 8% საკრედიტო ბარათები. გამოშვებული ბარათების უმეტესობა, ანუ 83% არის საერთაშორისო ბარათები, მათ შორის მოდი ჩავშალოთ. Visa 28%, Mastercard 47%, Amex 1%, UPI 7%. დანარჩენი 17% არის ლოკალური ბარათები. მთლიანობაში ქართული ბარათების რაოდენობა 2016 წლის დეკემბრის თვესთან შედარებით 3%-ით არის შემცირებული. მათგან გამოშვებული Visa ბარათების რაოდენობა შემცირდა 21%-ით, ხოლო ლოკალური ბარათების 9%-ით. SEBIS მონაცემებით Mastercard-ის ბარათების რაოდენობა გაზრდილია 11-ით, Amex-ის 24-ით,
UPI-ის 25%-ით, გამოშვებული ბარათების 96%-ის ემიტენტი ქვეყნის 3 დიდი კომერციული ბანკია. აბა გამოიცანით, ქართული საგადახდო ბარათებით შესრულებული ოპერაციების რაოდენობა 2017 წლის განმავლობაში 179 მილიონი ოპერაცია და თანხმობრივად 19 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც 32%-ით მეტია 2016 წლის განმავლობაში განხორციელებული ოპერაციების რაოდენობაზე და 24%-ით მეტია თანხმობრივ მაჩვენებელზე. შესრულებული ოპერაციების რაოდენობის 96 და თანხის 93% ქვეყნის შიგნით შესრულდა. მხოლოდ 4% და რაოდენობრივად 7 თანხმობრივად ასე ვთქვათ ტრანზაქციები მოხდარია ქვეყნის გარეთ. 2017 წლის განმავლობაში ქართული ბარათებით შესრულებულ ოპერაციებში კვლავ იზრდებოდა ტრადიციულად სავაჭრო მომსახურების ობიექტებში გადახდის ოპერაციების რაოდენობის წილი, კერძოდ ამ მაჩვენებელმა 66% შეადგინა, შესაბამისად 34% იყო ნაღდი ფულის გატანის ოპერაციების რაოდენობა. თანხმობრივი თვალსაზრისით პოსტგადახდების წილი სულ საბარათე ოპერაციებში 23%, ხოლო ნაღდი ფულის გატანის ოპერაციები 77% გახდათ. აქ უნდა დავამატოთ, რომ საქართველოში საფინანსო ინსტიტუტში ანგარიში მოსახლეობის მხოლოდ 61.2%-ს აქვს გახსნილი, რაც ჩამოუვარდება ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნების საშუალო მაჩვენებლებს. მსოფლიო ბანკის კვლევის მიხედვით ამ რეგიონში ანგარიში საფინანსო ინსტიტუტებში მოსახლეობის საშუალოდ 65.1%-ს აქვს გახსნილი. ისიც უნდა ვთქვათ, რომ მოსახლეობის წილი, ვისაც ანგარიში აქვს ბოლო წლებში საქართველოში, მკვეთრად იზრდება. მაგალითად 2014 წელს მსგავსი მოსახლეობის წილი იყო მხოლოდ 36.7%. მსოფლიო ბანკის The Global Findexis მიხედვით კი საფინანსო ინსტიტუტში ანგარიში 2014-დან 17 წლების ჩათვლით 515 მილიონმა ზრდასრულმა ადამიანმა გახსნა, რაც იმას ნიშნავს, რომ მსოფლიო მოსახლეობის 69%-ს ბანკში თუ სხვა საფინანსო ინსტიტუტში აქვს შესაბამისად საკუთარი ანგარიში გახსნილი. მაღალშემოსავლიან ქვეყნებში საბანკო ანგარიში მოსახლეობის 94%-ს უფიქსირდება, ხოლო განვითარებად ქვეყნებში კი ეს მაჩვენებელი 63%-ია. საქართველოს მეზობელ აზერბაიჯანში მაგალითად საფინანსო ინსტიტუტში ანგარიში მოსახლეობის მხოლოდ 28.6%-ს აქვს გახსნილი. სომხეთის შემთხვევაში 45.3%-ს. თურქეთში მაღალია მაჩვენებელი 67.7% და რუსეთში 75.8%-ია. შვედეთში ეს მაჩვენებელი არც მეტი, არც ნაკლები 99.7%-ია. ფინეთში 99.8%. გერმანიაში ცოტათი ნაკლები 99.1% და საფრანგეთში 94%. ამ კვლევის მიხედვით საქართველოში ბოლო 1 წლის განმავლობაში ელექტრონული გადახდებით მოსახლეობის 53%-ს უსარგებლია. ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში კი ეს მაჩვენებელი 60.4%-ს უტოლდება. საქართველოს მეზობელ აზერბაიჯანში ბოლო 1 წლის განმავლობაში ელექტრონული გადახდით მოსახლეობის მხოლოდ 24.6%-მა ისარგებლა. ისევ რეგიონის ქვეყნებს რომ მივყვეთ, სომხეთის შემთხვევაში 41.9%-მა, რუსეთში 70.9%-მა და თურქეთის შემთხვევაში 63.8%-მა. 2014 წელს საქართველოში ელექტრონული გადახდით მოსახლეობის მხოლოდ არასრული 21% ისარგებლობდა. კომუნალური გადახდებისთვის ელექტრონული საშუალება ბოლო 1 წელში საქართველოს მოსახლეობის მხოლოდ 16.3%-მა გამოიყენა. ინტერნეტი გადასახადების გადახდისთვის ბოლო 12 თვეში მოსახლეობის მხოლოდ 13.9%-მა გამოიყენა. ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში და რეგიონში ეს მაჩვენებელი 30.6%-ია. ცოტა აქტიურად ქალბატონებო და ბატონებო, დენს კი არ დაგარტყავთ, ინტერნეტით თუ გამოიყენებთ ან ტერმინალით გადახდებს, ყველაფერი კარგად იქნება და გაცილებით მეტ დროს დაზოგავთ და მერწმუნეთ თანხებსაც. ეს შეგიძლიათ კარგად გადათვალოთ თქვენს ბანკში და ამისთვის არ ჭირდებათ არანაირად დამატებითი კონსულტანტის დაქირავება. არც ამინდის პროგნოზისთვის ჭირდება დამატებითი კონსულტანტი. არაჩვეულებრივად გვაწვდის ინფორმაციებს გარემოს ეროვნული სააგენტო, არაჩვეულებრივი წამყვანი ყავს ამინდის პროგნოზს და გადასარევი წამდგენი წავს. მოდი ნახოთ დღევანდელი ამინდის წვიმიანი პროგნოზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
პროგნოზი წვიმიანია. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ძირითადად ამინდი ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. შესაბამისად, როგამშვიდობ ღრუბლიანობა კიდევ უფრო მოიმატებს და დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი გველოდება. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში იწვიმებს და 23 გრადუსი იქნება, ბათუმში ასევე ხანმოკლე წვიმა ამოსალოდნელი და 21 გრადუსი. ქობულეთშიც ხანმოკლე წვიმას და 20 გრადუსს ველოდებით, ისევე როგორც ფოთში, ოღონდ ამ შემთხვევაში 22 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისშიც ანალოგიურად 22 გრადუსი და ხანმოკლე წვიმა ამოსალოდნელი. ზუგდიდში 28 გრადუსი იქნება და აქაც წვიმას ველოდებით. ოზურგეთშიც იწვიმებს, ოღონდ აქ 26 გრადუსია ნავარაუდები. ონში ჰაერი 23 გრადუსამდე გათბება, ისევ როგორც გორში და ორივე შემთხვევაში დღეს განმავლობაში ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი. ცხინვალშიც იწვიმებს და 22 გრადუსი იქნება. მარნეულში 26 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა წვიმასთან ერთად. რუსთავში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 25 გრადუსი იქნება. ახალციხეში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი არის მოსალოდნელი და 21 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომში 22 გრადუსს ველოდებით, რა თქმა უნდა, აქაც წვიმის ფონზე, ისევ როგორც ბაკურიანში, ოღონდ აქ 18 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქშიც 18 გრადუსამდე თბება მხოლოდ ჰაერი და აქ წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი. სტეფანწმინდაშიც იწვიმებს და 16 გრადუსი იქნება, თელავს რაც შეეხება. ხანმოკლე წვიმა და ელჭექი არის მოსალოდნელი, მაგრამ დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსს მიაღწევს. მოკლედ, მაისი თავის ეშრება, მათ შორის დედაქალაქში, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თბილისშიც დღის მეორე ნახევარში იწვიმებს კიდეც, ახლაც მცირე წვიმა არის, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ტემპერატურა 25 გრადუსი იქნება. ასეა, სულ მალე გავაგრძელებთ ჩვენს საკმაოდ საინტერესო საქმიან დილას. კიდევ ერთხელ რომ შეგახსენოთ, რამდენად საინტერესო იქნება ახლა ნახავთ ჩვენს ვიდეოანონსს და ამასობაში კი ჩვენ გავალთ რეკლამაზე. შემდგომ უკვე პირველი შევისებს თავის გურჯინს. BMG-ც არ მოაკლებს ამ ამბავს და მე უკვე ვიწყებთ მასპინძლობას, სტუმრიანობას, ძალიან საინტერესო ბევრი თემით დაგველოდეთ. 8 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ნინი ლონგურაშვილი და ქეთა გაბუნია, ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე. სტუმრობენ ეფრემ ურუმაშვილი და მიხეილ პატიაშვილი. თათია ჩაფიჩაძე მასპინძლობს მარიამ ჯაშს და გია მურღულიას. მარიამ ადამიანს სტუმარი თათია ბიძინაშვილი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. თბილისის ღამის ცხოვრებაზე არაერთი სტატია დაწერილა მსოფლიოს წამყვანი მედია საშუალებების მიერ. ელექტრონული მუსიკა ვითარდება, იზრდება კლუბების რაოდენობა და შესაბამისად ქვეყანას ყოველწლიურად კიდევ უფრო მეტი ცნობილი არტისტი სტუმრობს და ამით საქართველო მუდმივად მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. დღეს ნინი ლონგურაშვილი სწორედ ამ ბიზნესზე და მის გამოწვევებზე სასაუბროდ მასპინძლობს ქეთა გაბუნიას კლუბ მტკვარზე დაფუძნებელს. ნინი, დილა მშვიდობის, მოგესალმები შენ და მოგესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, ასევე მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც, როგორც აღნიშნე, ქეთა გაბუნია უკვე საქმიანი დილის სტუდიაშია. მადლობა ქეთა სტუმრობისთვის. რამდენიმე დღეა, რაც ეს ქიმიური ნარკოტიკების მოხმარების შედეგად ახალგაზრდების გარდაცვალება მოხდა და ამის შემდეგ კლუბების მიმართ აგრესიის ახალი ტალღა წამოვიდა. ჩვენი საუბარი პირველ რიგში მინდა დავყოთ რამდენიმე ნაწილად და პირველ რიგში მაინტერესებს, რამდენად არის შესაძლებელი კლუბური ნარკოტიკის მიღება და შეძენა ღამის კლუბებში. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ეს შეუძლებელი არის და ყველამ კარგად იცის, სადაც ხდება ამ საშუალებების შეძენა, ეს არის ინტერნეტის საშუალებით, რომლის შესახებაც შესაძლოა ინფორმირებული არის და ნებისმიერ სურვილს შეუძლია ჩაატაროს ექსპერიმენტი და შეიძინოს. თუმცა ამაზე არ რეაგირებს და გაჩაღებული აქვთ კამპანია კლუბების წინააღმდეგ, რომელიც ახლახანს არ დაწყებულა, ეს დიდი ხანია ის, რაც კლუბების წინააღმდეგ რაღაცა მითები იქმნება, თითქოს იქ არის შეუძლებელი შეღწევა და ასე შემდეგ და იქ რაღაცა საოცრეები ტრიალებს. თუმცა ამითების უკან დგას უბრალოდ ჩვეულებრივი გასართობი ადგილები, სადაც ადამიანები პარასკევს და შაბათს იკრიბებიან და მუსიკას უსმენენ და ცეკვავენ. კიდევ მე მეინტერესებს ამოწმებს თუ არა კონკრეტული უწყება. აი თქვენ შემთხვევაში მტკვარზე მოწმდება თუ არა და ირღვევა თუ არა ზოგადად კანონი აი შიდა ტერიტორიაში. იცით რა, გააჩნია კანის დარღვევას რას დავარქმევთ, თუმცა ყველა სტუმარი მოწმდება, ყველა სტუმარი მოწმდება, როდესაც შედიან, ისინი მოწმდებიან პირველ რიგში სრულწლოვანებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ
სადაც სასმელი და სიგარეტის მოხმარება ხდება, იქ არ შეიძლება რომ არასრულწლოვანი ადამიანი შევიდეს და ასევე მოწმდებიან ფიზიკური დათვალიერებით და მათი პირადი ნივთების დათვალიერებით ეს უსაფრთხოების face control იქამდე სანამ შევლენ შიდა ტერიტორიაზე კლუბის და სამომავლოდ თუ იგეგმება კიდევ უფრო გამკაცრება face control-ის და უსაფრთხოების. კი, ამ მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, გადავწყვეტ რომ კიდევ უფრო გავამკაცროთ უფრო შიდა ტერიტორიაზე უსაფრთხოება, იმიტომ რომ ადამიანების სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე როგორც ჩანს. თუმცა ეს არ არის მხოლოდ კლუბების ტერიტორიაზე საფრთხის შემცველი ქმედება, იმიტომ რომ ეს ადამიანები დაიღუპნენ სახლში, როდესაც უკვე სახლში წავიდნენ და დაიძინეს. ანუ ეს არ არის კლუბში მომხდარი უბედური შემთხვევები, თუმცა კლუბები იღებენ თავის თავზე პასუხისმგებლობას ისედაც და ასეაც, რომ მუდმივად აკონტროლონ თავიანთ ტერიტორიაზე უსაფრთხოების ნორმები. ამისთვის სპეციალური სტაფი არსებობს და თანამშრომლები არსებობენ, რომლებიც მუდმივად ათვალიერებენ და სხლერზე თუ საპირფარეშოებში სიტუაციას უბრალოდ ვინმე ჩაეძინოს ან ცუდად არ გახდეს და ასე შემდეგ. ეს ისედაც მუდმივად ხდება და რა თქმა უნდა უფრო გავამკაცრებთ კიდეც ამ მიმართულებით. კეთა, მიუხედავად გამკაცრებული უსაფრთხოებისა და face control-ზე იქამდე სანამ შევლენ მსმენელები შიდა ტერიტორიაზე. თუ არსებობს ალბათობა იმის, რომ ეს ნარკო რეალიზატორები მოხვდნენ მაინც ივენტზე და შიდა ტერიტორიაზე ივაჭრონ თუნდაც აი ამ მავნე ნივთიერებებს. იცით რა, რეალიზება ისეთი რაღაც არის, რომ შედარებით დიდი რაოდენობით უნდა ქონდეს ადამიანს, რომ ეს რეალიზება მოახდინოს, რაც შეუძლებელი არის. კლუბში ეს ადამიანები ვერ შეიტანენ იმ რაოდენობის ნარკოტიკს, რომ თუნდაც 5 ადამიანს მაინც გაუნაწილონ. აქედან გამომდინარე, მე სრულად გამოვრიცხავ, რომ რომელიმე კლუბის ტერიტორიაზე ნარკოვაჭრობა ხდებოდეს. ამის საჭიროება ნამდვილად არ არსებობს, იმიტომ რომ კარგად იცის რეალურად სადაც ხდება ამის შეძენა და უბრალოდ რაღაც საჩვენებელ რეიდებს ატარებს პერიოდულად და მეტი არაფერ ქმედით ნაბიჯს არ იმაშვება, არ დგამს. თუნდაც ჩვენ არ ვიცით ექსპერტიზის პასუხი 2 საათში დგება ექსპერტიზა, კონკრეტულად რა ნივთიერებით დაიღუპნენ ეს ადამიანები. თუმცა ამდენი ხანია უკვე 10 დღე გავიდა პირველი გარდაცვალების შემთხვევებიდან და არავის არ გაუცნია ჩვენთვის კონკრეტულად რა იყო და რისი უნდა გვეშინოდეს და რა სიმპტომებს უნდა ვებრძოდეთ და ჩვენ კლუბები, რომლებსაც ამხელა ბრალი გვედება ამდენ უბედურებაში, უბრალოდ არ ვიცით რა ნივთიერებას უნდა ვსდიოთ და ვებრძოლოთ, არის ეს სიცხის სახით, ფხვნილის სახით თუ რა სახით არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რაღაცა შესულს უბრალოდ არ აწყობს, ან უბრალოდ არ აქვს უნარი, რომ ესეთი დანაშაულები გახსნას და მარტივ გამოსავალს ეძებს და აბრალებს იმ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ არ მოწონს იმის გამო, რომ არ ვიცი, სხვა მიზეზების გამო. კიდე, საკმაოდ დიდი ხანია ამ სფეროში მოღვაწეობთ. რა საფრთხეებს ხედავთ აი ამ ამბების შემდეგ? მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაც დაახლოებით არა 2-3 წელიწადია, რაც ეს კლუბური სფერო და ქართული კლუბი თბილისის საკმაოდ საზღვრებს ფარგლებს გასცდა და საკმაოდ კარგი პოპულარობითაც სარგებლობს. რა საფრთხეებს ხედავთ აი ამ ყველაფრის ფონზე? ახლა და უცხოურ პრესას თუ გადავხედავთ, თქვენ ახსენეთ კიდეც დასაწყისში, ნამდვილად თბილისი იქცა ერთ-ერთ ღირსშესანიშნავ ადგილად და ისეთ გამოცემებში იწერება ჩვენი ელექტრონული მუსიკის სცენის შესახებ, სადაც აქამდე საერთოდ ვერ წარმოგვედგინა თუ მოხვდებოდით რაიმე მიმართულებით. აქედან გამომდინარე იზრდება ქვეყნის ცნობადობა, უფრო მეტი ტურისტი ჩამოდის და გარდა ტურისტების ჩამოსვლისა ის დიჯეები და ის მუსიკოსები, რომლებიც მუდმივად პოსტავენ საკუთარ სოციალურ ქსელებში ჩვენთან ვიზიტების შესახებ და ასე შემდეგ, ძალიან დიდ პოპულარობას აძლევენ ასევე ჩვენ ქვეყანას. თუმცა ამის მიუხედავად ეს კამპანია არ წყდება და არ ვიცი ამის მიზეზი რა არის. წესით სახელმწიფოს უნდა აწყობდეს პირიქით, რომ ესეთ დამოუკიდებელი სფეროები ვითარდება ისე, რომ არანაირი ჩარევა სახელმწიფოს მხრიდან არ ხდება არც რეკლამირებაში და არც არაფერში და იმსაგრად უბრალოდ ხელი არ შეგვიშალონ და ჩვენი შავი პიარის მაგივრად ჩვენ მხარდაჭერას ცდილობდნენ, ისე იქცევიან თითქოს მიზანმიმართულად გვიკეთებენ ასეთ და მიზანმიმართულად გვაგდებენ ასეთ დღეში, რომ უბრალოდ ვეღარ შევძლოთ ჩვენ მუშაობა. თუმცა რა შეაწყობს ეს სახელმწიფო
სახელმწიფოს ნამდვილად არის. იმ ფონზე, როდესაც ნამდვილად იყო გამოხმაურებები საერთაშორისო მედიიდან და უმაღლესი შეფასებები, დღეს არაერთგვაროვანი არის მათ შორის საზოგადოებაში და კლუბების წარმომადგენლების მხრიდან სწორედ ამ კამპანიასთან დაკავშირებით პოზიცია და მოდით მოკლე სიუჟეტი ვნახოთ, სანამ საუბარს გავაგრძელებთ თემასთან დაკავშირებით. რეალურად რა გამოიარეს, რა ეტაპები გაიარეს ქართულმა კლუბური ცხოვრების ბიზნესის წარმომადგენლებმა და დღეს რას ხედავენ ისინი საფრთხეებად თუ გამოწვევებად? დღეს ეს გავლენიანი მედია გამოცემები თბილისის საკლუბო სცენის როლზე საუბრობენ. The Guardian-ი აქვეყნებს სტატიას სათაურით კლაბერებმა ლონდონი და ბერლინი დაივიწყეს. საცეკვაო ადგილი დღეს აღმოსავლეთ ევროპა, რომელთა შორისაც ორი ქართული კლუბი მოხვდა მტკვარზე და ბასიანი. ღრმად მიწის ქვეშ ბასიანზე ცნობილმა გამოცემამ მაგაზინმა ბასიანი მსოფლიოში ყველაზე ბნელ მიწისქვეშა კლუბად დაასახელა. ბასიანი ონლაინ სერვისის Hostel Worlds-ის რეიტინგის პირველ სტრიქონზე აღმოჩნდა. ის მსოფლიოს საუკეთესო კლუბების ტოპ 20-ში შევიდა. დღეს თბილისს ახალი ბერლინის სტატუსსაც კი ანიჭებენ. სხვა ქალაქების მსგავსად კლუბური ბიზნესი დედაქალაქში წარმატებით ვითარდება. ძალიან მოკლე დროში მიღწეულმა წარმატებამ მსოფლიო გამოცემებისა და ღამის ცხოვრების მოყვარულების ყურადღება მალევე მიიპყრო. გარემო ფაქტორები ბევრნაირი იყო. ბიზნესმენთა ალღოს თავდაუზოგავ შრომას ხელი იაფმა იჯარა, ლოკაციის ფართო არჩევანმა, ახალგაზრდების კრეატიულობა და უფუნქციო შენობების სიმრავლემ შეუწყო. წარმატებით განვითარებული სფერო კი საუკეთესოდ მუშაობს ტურისტების მოზიდვაზე. ჩვენთან ვინც არტისტები ჩამოდიან, ყველა იძახის, რომ ან ბერლინთან ერთად მოგვიხსენიებენ თავისუფლად. ჩვენს ზემოთ ბერლინის გარდა, ან ბერლინის ტოლად გვაყენებენ, ან ბერლინის შემდეგ მეორე ქალაქად და არავინ არ მოიხსენიებს თბილისს როგორც რაღაც მე-5 ან მე-6 ქალაქად. ანუ ელექტრონული მუსიკის განვითარების ხრივ რაც მოხდა აქ უახლოეს 2-3 წელში, არის არარეალური. არცად არც ერთ ქალაქში არ დაფიქსირებულა მსგავსი ბუმი, ესე უცებ. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით დიდი ბუმი არის უკვე ქალაქში და რაც აისახება საბოლოოდ იმაში, რომ ბევრი მეტი და მეტი არტიკლი იწერება სულ უფრო და უფრო თბილისზე და ზოგადად საკლუბო სცენაზე. ეს მომავალში პერსპექტივაში როგორც ჩანს ამ მომენტისთვის რეალურად კიდევ უნდა გაიზარდოს ეს რიცხვი, იმიტომ რომ ჯერ არ შენელებულა ეს და შესაბამისად ამ ეს ტურისტები არ ჩამოდიან თბილისში რამდენიმე 1-2-3 დღით ჩამოდიან თბილისში და შემდეგ ნახულობენ კლუბებს. ანუ კლუბები არის დამატებითი мотиваცია ამ ადამიანებისთვის. მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ჩამოსული ტურისტები მუსიკას უსმენენ თბილისის მიწისქვეშეთში. ყოველწლიურად მეტი არტისტი ჩამოდის საქართველოში. შეუქცევლად იზრდება ელექტრონული მუსიკის მოყვარულთა სია, რაც იმას ნიშნავს, რომ სცენა მიემართება წარმატებული გზით და ვითარდება სწორად. ამასთან ერთად ისინი გასცდნენ საზღვრებს და კლუბური ცხოვრების მოყვარული სტუმრების გარდა ბასიანი დღეს უკვე უსამართლობასთან მებრძოლ ადამიანებს მოძრაობაში აერთიანებს. ამის გამო ხდება, რომ ხდება სამიზნე ზუსტად და მთავარი დარტყმის ობიექტი და ეს პოლიტიკური პარტიები ყველაფერს ცდილობენ, რომ ის ჯგუფი, რომელიც ამ ყველაფრისთვის იბრძვის, გასვარონ, ტალახი ესროლონ. გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ რაღაც დივერსიული და ქმედებებს აქვს ადგილი, რომ შეილახოს ზოგადად ეს ინდუსტრია, შეილახოს ზოგადად კლუბური სამყარო, რომელმაც ის თითზე ჩამოსათვალელი ინდუსტრია არის საქართველოში, რომელმაც სახელი გაუთქვა მსოფლიოს მასშტაბით ქვეყანას. ზოგადად საკლუბო ცხოვრება არა მხოლოდ ჩვენთან რო აიღო მსოფლიოს წამყვანი კლუბები, როგორც არის ბერქაინი და იქაც დააკვირდა როგორ განვითარდა ეს გადიოდა ის განვითარება, ესე იგი სამოქალაქო უფლებებისთვის ბრძოლაზე, ინდივიდის უფლებებისთვის ბრძოლაზე. თუ ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენ ევროპის ნაწილი ვართ, კულტურული ინტეგრაცია აუცილებელია, რომ იმათმა შენი კულტურით თანასწორად განგიხილონ და ეს ამის ნაწილია. ამის წინააღმდეგ იერიშის მიტანა არის ძალიან დიდი უპასუხისგებლობა, რომელიც ვნებს არა მხოლოდ შენ ინდუსტრიას, არამედ შენი ქვეყნის იმიჯს საერთაშორისო დონეზე. ბასიანი, ხიდი, მტკვარზე, გალერი, სპეისჰოლი. ეს ის სახელებია, რომლებსაც იცნობენ, რომლებსაც მუდმივად წერენ, ლაპარაკობენ და ლაპარაკობენ ქვეყნები, რომლებიც ელექტრონული მუსიკის სამშობლოდ არიან ცნობილები. ამერიკა, გერმანია, ლონდონი. იქ ხელისუფალნი კარგად ხვდებიან ღამის კლუბების როლს ქალაქის კულტურულ განვითარებაში და მის წინსვლას ყველანაირი ფორმით უწყობენ ხელს. თბილისი გააფთრებით ცდილობს ღამის ცხოვრების კუთხით წამყვან ქვეყნებს არაფრით ჩამოუვარდეს. ამის პერსპექტივაც არსებობს და ამბიციაც.
ვაგრძელებთ ქეთა გაბუნიასთან საუბარს კლუბ მტკვარზე დამფუძნებელი სტუმრობს საქმიანი დილას. ქეთა სიუჟეტშიც იყო ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობს, რომ მიზანმიმართული კამპანიის წარმოება ხდება. თქვენ როგორ შეაფასებთ აი ამ კომენტარს? იცით რა არის, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც კლუბზე თავდასხმა ხდება, აქან გამომდინარე, მე საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ეს არის მიზანმიმართული კამპანიის ნაწილი. თუ გადახედავთ რაღაც პრესას, ქართულ პრესას, რომელიც ისაც რაღაცა მითებით იკვებება, ну რაღაცა საოცარ სტატიებს აღმოაჩენთ იქ კლუბების შესახებ, როგორი რთული არის იქ შეღწევა, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა დახურული საზოგადოებები და ასე შემდეგ. თუმცა ამით ის უკან ძალიან ესეთი მარტივი ჭეშმარიტებები დგას, რომ უბრალოდ არასრულწლოვანი შესვლა არ შეიძლება და ეს არასრულწლოვანი ბავშვები მერე უბრალოდ სოციალურ ქსელებში წერენ სტატუსებს, რომლის მიხედვითაც ეს სტატიები იქმნება და ებმება 1000 გვარი კუდი. ეს უარყოფითი კამპანია წლების განმავლობაში, ანუ რაც უფრო აქტიურდება კლუბების სოციალური მიმართულება, ანუ ის მიმართულება, როდესაც ჩვენ უკვე დავიწყეთ სხვადასხვა ჯგუფების მხარდაჭერა, სხვა იდეების მხარდაჭერა, რაც არის დასავლური ღირებულებები და რაც ეხება რაღაც ჩვენი ქვეყნის დასავლური მიმართულებით განვითარებას, პირდაპირ, ანუ მის პროპორციულად გაჩნდა უკვე ეს ანტიძალები, რომლებმაც დაიწყეს ანტიკამპანია, რაც ასევე რაღაც ანტისახელმწიფოებრივი ქმედება მგონია, იმიტომ რომ ისინი პირდაპირ ურტყამენ იმ დასავლურ ღირებულებებს და იმ პიროვნულ ღირებულებებს, რომლებიც თუნდაც ქვეყანას დეკლარირებული აქვს, მაგრამ არ ვიცით სრულდება თუ არა. მადლობა ქეთა. არ მინდა ახლა მე პოლიტიკაში გადავიჭრა, თუმცა მინდა შევეხო ბერა ივანიშვილის Facebook განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ მისი ოჯახი დაინტერესებული არის აი ამ მკვლელი ნარკოტიკების თემის გამოძიებით და პასუხისმგებელი პირების დასჯით. ხედავთ თუ არა ამაში თქვენ აი ამ ინდუსტრიის საფრთხეს? იცით რა, ზოგადად ძალიან საფრთხის შემცველი არის ბერა ივანიშვილის განცხადებები, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს წინა შემთხვევებით, როდესაც მისი სტატუსებით წყდებოდა სამართლებრივი საქმეები, მაშინ როდესაც ადამიანები დღეს კიდევ ციხეში სხედან და ამტკიცებენ საკუთარ უდანაშაულობას და იმას, რომ მათ ჩაუდეს სხვა ტიპის ნარკოტიკი, თუმცა ბერა ივანიშვილის სტატუსით თურმე ყველაფრის მოგვარება შესაძლებელი არის. ეს სტატუსით საკმაოდ საფრთხის შემცველი არის, იმიტომ რომ ბერა ივანიშვილი არ წარმოადგენს დღესდღეობით არაფერს, არ არის არც პოლიტიკური ფიგურა და რომ წარმოადგენდეს, მას არ აქვს უფლება, რომ ესეთი რაღაცები მოითხოვოს და პირდაპირ თით დაადოს კლუბს, რომელშიც არ მომხდარა მსგავსი არაფერი და ეს ადამიანები უბრალოდ საკუთარ სახლში დაიღუპნენ და კლუბში არც შეუძენიათ ეს ნარკოტიკი. ანუ წარმოიდგინეთ, არის სიტუაცია, როდესაც სადღაც შეიძინე არაყი, გაიარე რესტორანში, წახვედი სახლში და სახლში ამ არყით მოიწამლე და ცუდად გახდი და რესტორანს ვაბრალებ. ზუსტად ესეთი აბსურდული სიტუაცია არის და ბერა ივანიშვილის ეს განცხადებაც და ეს სტატუსიც, რაც მისი ოჯახიც არის ნახსენები და მე და მთელი ჩემი ოჯახი ესე მოიხსენია. ასევე ადასტურებს, რომ არ არის ეს უბრალოდ რაღაცა შემთხვევითობა, რომ კლუბების წინააღმდეგ რაღაცა კამპანია არის წამოსული. ვისურვებდი, რომ ეს რაღაცა ჩვენი უბრალოდ დამთხევებისგან გამოწვეული რაღაცა აზრი იყოს, თუმცა ბოლოდროინდელი მოვლენები არ მაძლევს ამის უფლებას. ქეთა და ბოლო კითხვას დაგისვამთ, როგორ ხედავთ ამ ყველაფრიდან გამოსავალს თქვენ? იცით რა არის, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ არის ბაზარზე კონკურენცია, ბევრი კლუბები და ასე შემდეგ, ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან დიდი პლუსი, რომ ჩვენ ერთი მიზნისთვის ვიბრძვით და ჩვენი ღირებულებები საერთო არის. ჩვენ შეიძლება რაღაც ივენთების პერიოდში რაღაცა კონკურენტულ გარემოს ვქმნიდეთ და ვცდილობდეთ, რომ ვინმეს კლუბში უფრო მეტი ადამიანი წავიდეს, თუმცა საბოლოოდ, როდესაც რაღაცა საერთო საქმისთვის ხდება, მაშინ ჩვენ გაერთიანება არ გვიჭირს. ახლა თან საფესტივალო სეზონი მოდის და ხელისუფლება ფრთხილად უნდა იყოს, იმიტომ რომ ქვეყანასაც დაგეგმილი არის უამრავი ფესტივალი, სხვა შორის ჩექინ ჯორჯიას ფარგლებშიც ასევე. ეს ფესტივალები არ არიან დაზღვეულები, რომ იქაც რაიმე ფატალური შემთხვევა მოხდეს და სახელმწიფოს ინტერესში არის პირდაპირ, რომ მის მიერ დაფინანსებულ საზაფხულო ფესტივალებზე მაქსიმალურად იყოს უსაფრთხოება დაცული და ვიცოდეთ უბრალოდ ბაზარზე რა ტრიალებს და რა უბედურება ტრიალებს. როდესაც სახელმწიფოს შეუძლია, რომ 2 საათში გააკეთოს ტესტი და დადოს შედეგი რეალურად რა მოხდა და რა არის ბაზარზე გაჩენილი, ისინი დაკავებულები არიან სტატიების წერით.
მადლობა სტუმრობისთვის საქმიანი დილაში. ჩვენს გადაცემას ქეთა გაბუნია კლუბ მტკვარზე დამფუძნებელი სტუმრობდა. მე დღევანდელი თემა მინდა დავასრულო სწორედ საზაფხულო ფესტივალებით, რომელიც ქეთა გაბუნიამაც ჩვენთან უკვე დაანონსა, რომ იწყება სეზონი. ქართულ მსმენელს ყოველ პარასკევს კლაველის თბილისის ყველა კლუბი ყოველ პარასკევს შაბათს და კვირას, ასევე 23 და 24 ივნისს თბილისი open air-ი გველოდება კლავ ლისის ტბიდან 2 კილომეტრში, ასევე წინგველის 4GB, რომელიც ასევე ის კლავ თავის ლოკაციაზე საგურამოში გაიმართება და ეს იქნება 18, 19, 25 და 26 მაისს. ფესტივალი ეზო, რომელიც მზესუმზირის ორგანიზებით ხდება და ასევე მთელი ზაფხული შეგვიძლია შევაჯამოთ და მოვუსმინოთ ჯაზს, რომელიც შავი ზღვის სანაპიროზე გაიმართება ბლექსი ჯაზ ფესტივალის მსმენელს ივლისის თვეში, ასე რომ წინ ნაინც საკმაოდ დატვირთული ზაფხული გველოდება. მადლობა ნინის, მადლობა ქეთას სტუმრობისათვის, წარმატებებს უსურვებთ მას. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება საქმიანი დილის ეთერში და დაგიბრუნდებით ბიზნეს სიახლეების მორიგი კოლაჟით. ოპოზიციის ინიციატივით პარლამენტი განიხილავს კანონპროექტს, რომლითაც მარეგულირებელი კომისიის ხელმძღვანელ პირებს ხელფასების შესაძლოა 3-ჯერ შეუმცირდეთ. ფინანსთა მინისტრის მორიგი Facebook ლაივი და ანონსი. ავტომანქანების და უძრავი ქონების დალომბარდება აიგზავნება. საქართველოს მთავრობამ ანაკლიაში ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობის პროექტის განხორციელების გამო წითელ ნუსხაში შეტანილი მცენარეების ნიადაგიდან ამოღების ნებართვა გასცა. ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით ვაგრძელებთ საქმიან დილას. მარეგულირებელი კომისიის ხელმძღვანელ პირებს ხელფასების შესაძლოა 3-ჯერ შეუმცირდეთ. შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტის უმცირესობის წევრს რომან გოცირიძეს აქვს შემუშავებული. საუბარია კომუნიკაციის ეროვნული კომისიის და საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ხელმძღვანელ პირებზე. კერძოდ, ეროვნული მარეგულირებელი ორგანოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ მარეგულირებელი კომისიის ხელმძღვანელი პირების წლიური შრომითი ანაზღაურება 246.272 ლარია, რაც თვეში 20.000 ლარზე მეტია და 3-ჯერ აღემატება საქართველოს პრეზიდენტის 1 თვის შრომის ანაზღაურებას. კანონპროექტი ზოგადი პრინციპის დონეზე განიხილა დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა და დეპუტატებმა კანონპროექტის ძირითადი არსი გაიზიარეს. ის რომ არ ჩამოხვედით მთიდან ბარში ხელი ავტომანქანების და უძრავი ქონების დალომბარდება კი აიგრძალება, ეს ფინანსთა მინისტრმა თქვა. ის აღნიშნავს, რომ ლომბარდები საქართველოში ჭარბვალიანობის ერთ-ერთ პრობლემად გადაიქცა. ბახტაძის თქმითვე მიუღებელია ოპონენტების არგუმენტები, თითქოს ამით ადამიანებს ბიზნესის დასაწყებად სასტარტო კაპიტალზე წვდომა შეეზღუდებათ და მისი აზრით რეგულაციების არსებობამ ამ კუთხით მოქალაქეებსა და ლომბარდებს შორის არაჯანსაღი ურთიერთობების წახალისება განაპირობა, განსაკუთრებით ავტომანქანებისა და უძრავი ქონების დალომბარდების კუთხით. ფინანსთა მინისტრი ამბობს იმასაც, რომ ეგრეთ წოდებულ ეფექტურ საპროცენტო განაკვეთზე ჭერი 100%-დან 50%-მდე შემცირდება. მისი თქმით, მასიური ხასიათი ჰქონდა იმას, რომ სასესხო კონტრაქტში ჩაწერილი პროცენტი რეალობას არ შეესაბამებოდა. წარსულში იყო ძალიან მძიმე გამოცდილება, რომ კონტრაქტში მითითებული პროცენტების მიუხედავად ზემოდან ჩვენს მოსახლეობას უწევდა დამატებითი ხარჯების გაღება და მას სხვადასხვანაირად ჟარგონს ვიხმარ ფუთავდნენ. ხან იყო საკომისიო გადასახადი, ხან იყო სხვადასხვა ტიპის ჯარიმები და ასე შემდეგ. და იყო შემთხვევები, რომ ძირითანხის დაფარვა 3-ჯერ და 4-ჯერ უწევდა მოქალაქეებს. ეს მე მგონი ჩვენი მოსახლეობის უმეტესობას ძალიან კარგად ესმის და ესეთი სამწუხარო რეალობა იყო. აქედან გამომდინარე არის აუცილებელი, რომ შემოვიღოთ ჩვენ უფრო აქტიურად ეფექტური საპროცენტო განაკვეთის ცნება, რომელიც მოიცავს ყველაფერს. აბსოლუტურად, რაც შეეხება ხარჯს. ფინანსთა მინისტრის გუშინდელ განცხადებას მალევე მოჰყვა ანალიტიკოსების შეფასებები. საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსი გივი ადეიშვილი მაგალითად ამბობს, რომ ეფექტური წლიური საპროცენტო განაკვეთის ჭერი 50%-მდე შემცირება ბანკებისათვის ნაკლები პრობლემა იქნება, რადგან საბანკო სესხებზე საშუალო პროცენტი ლარში 17%-ია და წლიურ ეფექტურ 50%-ს ისედაც არ აღემატება. ადეიშვილი ფიქრობს, რომ მოსალოდნელი ცვლილება პრობლემებს უფრო მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და ონლაინ სესხების კომპანიებს შეუქმნის. ამასთან საზოგადოება
ეწოდებოდა ბანკების ანალიტიკოსის შეფასებითვე, სავარაუდოდ მოხმარება შემცირდება, რადგან კონკრეტული ადამიანების სესხებს ვერ აიღებენ, მაგრამ ფიქრობს, რომ ეკონომიკაზე ამას დიდი გავლენა არ ექნება. სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაციის რეგიონული პროექტების კოორდინირების სამსახურის უფროს ნუგზარ გაბელაიას ინფორმაციით ამ დროისთვის ანაკლიის პორტის მშენებლობაზე 100-მდე ადამიანია დასაქმებული. პორტი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტია და საუკუნის პროექტსაც სამართლიანად უწოდებენ, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს ნიადაგის მოხსნის, ასევე მელიორაციის და დაშრობითი არხების მოწყობის სამუშაოები. ადგილზე დაახლოებით კი 100 ადამიანი მუშაობს. როგორც ის განმარტავს, ინვესტორებს ინიციატივით გადამზადდებიან ადგილობრივებიც, რათა დასაქმებისათვის საჭირო უნარჩვევები მათაც შეიძინონ. გარდა ამისა, სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნიის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ რეგიონში ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება. მათ შორის გამოყომა ზუგდიდის წყალმომარაგების და წყალარინების პროექტი, რომლის ღირებულებაც 100 მილიონი ლარია, ასევე ნიკო დადიანის სასახლის რეაბილიტაციის პროცესი. საქართველოს მთავრობამ ანაკლიაში ღრმაწლოვანი ნავსადგურის მშენებლობის პროექტის განხორციელების გამო კი წითელ ნუსხაში შეტანილი მცენარეების ნიადაგიდან ამოღების ნებართვა გასცა. საპროექტო კორიდორის ფარგლებში მოქცეულ 2 ინდივიდ კეთილშობილ დაფნას შეპასა ანაკლის განვითარების კონსორციუმი ბუნებრივი გარემოდან ამოიღებს, რის შესახებაც გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტს აცნობებს. მოჭრილი მერქნული რესურსი კი დაუკოტრავის სახით სახეობების მიხედვით დაასაწყობებს საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში შემავალი ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ მითითებულ ტერიტორიაზე და შესაბამისად გადასცემს მას მიღება ჩაბარების აქტს. ნათქვამია საქართველოს მთავრობის მიერ გამოცემულ განკარგულებაში. აი ზუგდიდის ბოტანიკური ბაღიდან კი შესაძლოა ხეები გადარგონ. BMG-ის სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში რეგიონული პროექტების კოორდინირების სამსახურის უფროსმა განუცხადა ამის შესახებ. ის ამბობს, რომ ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაციის სამუშაოების ადგილზე აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა, პროექტის ჯამური ბიუჯეტი კი 12 მილიონი ლარია. პროექტი გამოაცხადა მუნიციპალური განვითარების ფონდმა და პროექტის ღირებულებად განსაზღვრულია სახელმწიფო ღირებულებად 12 მილიონი ლარი. ანუ ფონდი აფინანსებს და მუნიციპალური განვითარების ფონდი, თუმცა პროექტირების სამუშაოების დროს აქტიურად იყო ჩართული ფონდი ქართულ. სამუშაოები მოიცავს როგორც დენდროლოგიურ ნაწილს, ასევე ინფრასტრუქტურულ ნაწილს. მოიცავს ბილიკების აღდგენას, პარკის წყალმომარაგებას, ადმინისტრაციული შენობის განთავსებას და სხვა ინფრასტრუქტურის მოწყობას, მათ შორის ხობის მოწყობის სამუშაოებს და ასე შემდეგ. ხეების გადარგვაც ხო არ იგებება? თუ საჭირო გახდა ხეების გადარგვა და იქ სადაც არის გამოხშირვა გასაკეთებელი, აუცილებლად გაკეთდება და შევისება ახალი ჯიშის ხეებით. მე არაერთხელ მithქვამს და საკმაოდ ხშირადაც, რომ ხშირადაც გამოგდის იდეაში და ვახერხებთ ამ მიმოხილვებს ჩვენს პარტნიორებთან და თანაწამყვანებთან ერთად. იდეაში 2017 წლის მონაცემები უკვე საბოლოოდ ჯამდება. დღეს ჯერი რუსეთზეა. ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ყველა ჩვენი მეზობლის და სავაჭრო პარტნიორის შემოსავლები, მათ შორის იმ ქვეყნისაც, რომელსაც საქართველოს ტერიტორიის 20% აქვს ოკუპირებული. 2017 წელს რუსეთის ექსპორტმა 357 მილიარდი დოლარი შეადგინა და მიუხედავად იმისა, რომ 2016 წელთან შედარებით რუსეთის ექსპორტი 25%-ით არის გაზრდილი, ეს 2013 წლის მაჩვენებელს 32%-ით ჩამოუვარდება. მოდი სტრუქტურა ვნახოთ, რაც გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე საერთო სტატისტიკა. რუსეთის ექსპორტის 54%, ევროპის ქვეყნებში 37%, აზიაში 4% აფრიკის ქვეყნებში, ხოლო 3.6% ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნებში გადის. რუსეთის უმსხვილეს ტოპ 10 საექსპორტო პროდუქციაზე მთლიანი ექსპორტის 70% მოდის და ექსპორტში რატო არ მიგვირს? პირველ ადგილზე საწვავია, აქ შედის ყველაფერი უკლებლივ, ნავთობიდან დაწყებული, ქვანახშირით დამთავრებული, გზაში ბენზინი, გაზი. 2017 წელს საწვავის ექსპორტმა თითქმის 174 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი ექსპორტის თითქმის ნახევარია, 48.5%. მეორე ადგილზე და არც ეს უნდა იყოს გასაკვირი, რკინის და ფოლადის ექსპორტია. 18 მილიარდ 800 მილიონი დოლარით. მესამეზე კი ძვირფასი ლითონებისა და ქვების ექსპორტი გახლავთ, რომელმაც ჯამში 11 მილიარდი დოლარი შეადგინა. ჩვენ სულ მალე დავუბრუნდებით უკვე საქართველოს ეკონომიკის ძირითად თემებს. განახლებული არის გალტენ-ტაგარტის
მიმოხილვა, რომელიც მთლიანად საქართველოს ეკონომიკას ეხება და კალთენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი და საქმიანი დილის თანაწამყვანი ევა ბოჭორიშვილი იქნება რამდენიმე წამში ჩვენთან ერთად. ის აქ არის ყოველგვარი ქარის გარეშე უფრო წვიმაა გარეთ მე მგონი თუმცა ქარით სამოვარდა ევა ბოჭორიშვილი ქალბატონებო და ბატონებო კალთენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ევა დილა მშვიდობის მოგესალმებით თან მიხარია და თან არა რომ ტურიზმზე ნაკლებს ვილაპარაკებ თუმცა მთელი კვირა მე მგონი ამ თემას დავუთმეთ და მადლობა რომ ძალიან საინტერესო კვლევა მომზადდა ამასთან დაკავშირებით რას გამოარჩევდი განახლებული მიმოხილვიდან, რომელიც თუ არ ვთქვი გუშინ მოხდა ამისი აპდეიტი, ხო? დიახ, გუშინ გამოქვეყნდა ეს ეხება უახლოეს მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს, გამოვყოფთ რა თქმა უნდა მთლიანში და პროდუქტის ზრდას. ანუ ტენდენცია თვითონ თვემდე არის გაუმჯობესებული, მარტში დაფიქსირდა 5.6%-იანი ზრდა, 5.5% იყო თებერვალში და 4.4% იყო იანვარში, ანუ საშუალოდ პირველი კვარტლის ზრდა არის 5.2%, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ შარშან უკვე მაღალი ბაზა იყო პირველ კვარტალში ზრდა 5.3% იყო. ანუ ეს სექტორები რაც იზრდება, ანუ წინასწარი მონაცემებით ესეც არ იცვლება მნიშვნელოვნად. აქ არის გამოვყოფდით დამამუშავებელი მრეწველობა, ვაჭრობა, ოპერაციები, უძრავი ქონებით, ტრანსპორტი და სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევა, რაშიც კაზინოები შედის. ანუ ძირითადად ეს ტურიზმიდან გამომდინარე ეს სექტორი მომგებიანია. ასევე ტურისტულ ბუმზე ბევრი ვილაპარაკეთ, მაგრამ აპრილშიც ძალიან კარგი მონაცემები გვაქვს, 25% არის გაზრდილი ტურისტების რიცხვი საქართველოში და ძირითადი წამყვანი ქვეყნებიდან, ანუ ტოპ 5-დან, როგორც არის რუსეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი, სომხეთი და ირანი, ყველა ქვეყნიდან გვაქვს ზრდა გარდა სომხეთისა და აქაც შეიძლება დაუკავშიროთ ეს შიდა პოლიტიკურ არეულობას, რაც იყო აპრილის თვეში მოგზაურობისთვის ბევრი და 4 თვის შეჯამებით თითქმის მილიონი ტურისტი შემოვიდა უკვე ქვეყანაში, რაც არის 27%-იანი ზრდა და საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. აგრეთვე მნიშვნელოვანი, რაც არის წინაკვირის ინფორმაციაში, ეს არის ინფლაციის მაჩვენებელი, აქ გვაქვს შემცირება, აპრილში დაფიქსირდა 2.5% წლიური ინფლაცია, რაც ანუ მარტის მერე კიდევ არის შემცირება 2.8% იყო მარტში და თვიურ ჭრილში გვაქვს 9.2%-იანი დეფლაცია, ანუ ძირითადი კატეგორიები რაც არის რომ ჩავყვეთ, სურსათი და ალკოჰოლის სასმელები, ტრანსპორტი და ასე შემდეგ, ანუ 2.6%-ის ფარგლებშია საშუალოდ წლიური ინფლაცია იმ კატეგორიებში, რომელიც ანუ ამ ძირითადი ინფლაციის ფონს ქმნის და თვიური ინფლაციაზეც, ანუ შემცირების მიმართულებით იმოქმედა სურსათის და ალკოჰოლის სასმელებში ფასების შემცირება 0.4%-ით. ანუ ჩვენ გადავხედეთ ჩვენ ინფლაციის პროგნოზს წლევანდელი წლისთვის შემცირების მიმართულებით, ანუ საშუალო წლიური ინფლაცია ჩვენი პროგნოზით, რომელიც ანუ წლის დასაწყისში, ანუ 2017 წლის ბოლოს გავაკეთეთ, იყო 3.3% და ახლა ვარაუდობთ 2.9% იქნება საშუალო წლიური ინფლაცია. აგრეთვე მნიშვნელოვანი იყო 2018 წელს. ანუ კლების მიმართულებით გადავხედეთ, ანუ ჩვენ ველოდებოდით, რა თქმა უნდა, 2017 წლიდან შემცირდებოდა, მაგრამ ანუ შევამცირეთ ჩვენი ინფლაციის პროგნოზი. და ბოლოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკა, ეროვნულმა ბანკმა მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელოვნად არის შემცირებულია ინფლაცია და მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს არის, თუმცა ჩამორჩება მას, კვლავ შეინარჩუნა პოლიტიკის განაკვეთი 7.25%-ზე და ეროვნული ბანკის ინფლაციით ამ ეტაპზე არსებობს რისკი იმის, რომ ახლა რასაც უყურებთ, თურქეთში და რუსეთში ხდება ვალუტების გაუფასურება და შეიძლება ამ ქვეყნებიდან გადმოგვეცეს ინფლაციური რისკები. თუმცა ახლა ამ ეტაპზე რა პროგნოზებიც აქვს ეროვნულ ბანკს, ისინი ვარაუდობენ, რომ წლის მეორე ნახევრიდან მოხდება მონეტარული პოლიტიკის ეტაპობრივი შემცირება და დღეს იმართება მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ანგარიში დავესწრების და უფრო კარგად გავიგებთ რა გეგმები აქვს ეროვნულ ბანკს. ოკეი. ჩვენ თუ მოგვეცა საშუალება, მგონია რომ აი მიმდინარე თემებზეც
აი მათ შორის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის პრეზენტაციაზეც ღირს რომ გავაკეთოთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს სამუშაო შეხვედრა ის ღია არ იქნება, გულისხმობ ტრანსლირებას და ამ დაგვას ჩვენ ამისას ვერ შევძლებთ, მაგრამ ეს ჩანაწერი გეცდება და საჯაროა. შემდგომ უკვე საჯაროს გახდიან, კი. ოკეი, დაველოდოთ. კარგია, რომ ძირითადად მარტო მე როგორც მივხვდი, მარტო ერთ პარამეტრს გადახედა გალდმა, ეს არის ინფლაცია. ამ ეტაპზე კი ინფლაციას. კიდევ ხშირად გადაგეხედოთ ინფლაციის ამ პარამეტრისთვის ჩემოება. ამავე ტენდენციით გიორგი. ამავე ტენდენციით. კლების ტენდენციით თორე დანარჩენში როგორც წესი ძალიან მიხარია, რომ BMG და გალტენტაგარს ყოფნის თამამე, რომ ხშირად დააფიქსიროს თავისი პროგნოზები. ევა წარმატებები, ევა ბოჭორიშვილი იყო ჩვენთან ერთად, თუმცა ამითი გალტენტაგარტის თემა არ სრულდება. საქართველოსთან შედარებით გლობალური ბაზრებისკენ ვინაცვლებთ. ამ კვირაში ყველაზე საინტერესო ჩვენი ინფლაცია იქით იყოს და შეერთებულ შტატებში ინფლაციაა. ფედერალური რეზერვის წევრთა გამოსვლები, Standard & Poor's-ის ფინანსური ანგარიშები, ასევე დიდი ბრიტანეთის ბანკის მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებული განცხადებები და საკმაოდ საინტერესო ამ კვირაში საკუთარ შედეგებს დაახლოებით 40 კომპანია გამოაქვეყნებს. მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ყველაფერი მიმდინარე კვირაში. ამ 40 კომპანიაში არის ისეთი, როგორც არის Marriott, Wendy's, News Corp, Symantec, Disney და უამრავი სხვა. მოკლედ, გოგა მელიქიძე ყავს, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენტაგარტის პირდაპირ ეთერში. ის ვერ წყდება თავის მშობლიურ ალაგს. აი ეს გარემო საბირჟოზე გიждდება გალტენტაგარტში, ვერ შემოვიტყუე ვერც ერთხელ რომ დავატკბო BMG სტუდიით, მაგრამ მე მომწონს ესეთი ჩართვები და მით უმეტეს აღსანიშნავია მისი გამართული ანალიტიკაც. გოგა, წარმატებულ ჩართვას გისურვებ და ველით ჩვენს ანალიტიკას. დილამშვიდობისა გიორგი, მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. კი, ამერიკაში საკმაოდ საინტერესო რაღაცები ხდებოდა, დავიწყოთ ამერიკით. ზოგადად გასული კვირის მანძილზე ესეთი მნიშვნელოვანი ვოლატილობა, კიდე ესეთი მნიშვნელოვანი ინდექსების პერფორმანსი ამერიკაში არ ყოფილა. იყო ესეთი მსუბუქის დები, შეიძლება ითქვას, ნასდაკი, ყველაზე კარგად ნასდაკი გაიზარდა, მომდევნო Dow Jones-ი ვიტყვი და S&P 500-ზე Dow Jones-ი გაიზარდა დაახლოებით ორივე Dow Jones და S&P 1%-მდე გაიზარდნენ, წლის დასაწყისიდან დღემდე ორივე მათგანი თითქმის გააჩნდა რომ დღეს შევხედავთ, ანუ შეიძლება ითქვას, რომ Dow ოდნავ მინუსშია, ოდნავ ისო კლებას აჩვენებს დაახლოებით 0.1%-ით, 0.2%, ხოლო S&P 500 შეიძლება ითქვას, რომ break even-ზე გავიდა, ანუ რაღაც ამოიღო ის კლება, რაც ამ წლის განმავლობაში ქონდა და 0.2%-იანს დასაჩვენებს. ყველაზე კარგად გაიზარდა ნასდაკი, ეს შეიძლება ითქვას ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ნასდაკში ყველაზე მეტი ტექნოლოგიური კომპანიების აქციები შედის და გასული კვირის მანძილზე 3.5% გაიზარდა და წლის მანძილზე 6%-იანის დაახლოებით, საკმაოდ კარგი პერფორმანსია თუ იმხელა ინდექსი შევხედავთ, ამხელა ნასდაკია. ზოგადად ამერიკაში რაც შეეხება ამერიკა და ზოგადად ეკონომისტები იძახიან, რომ საკმაოდ დიდი მოლოდინებია, როგორ განვითარდება მოვლენები ამერიკასა და ჩინეთს შორის საგარეო ვაჭრობის მიმართულებით. ეს არის ყველაზე შეიძლება ითქვას ცხელი თემა ეკონომისტებში, რასაც განიხილავენ და რასაც 2018 წლის თავად გამოწვევად მიიჩნევენ, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ გარკვეული ეკონომისტები იძახიან, რომ ამ ნაწილში ესე ვთქვათ, ყველაფერი კარგად არის და ამერიკა და ჩინეთი შეიძლება ითქვას უკვე დაალაგდნენ ერთმანეთში და არაფერი არ დაიძაბება, მაგრამ არის საკმაოდ დიდი ჯგუფი ეკონომისტების, რომლებიც იძახიან, რომ წინ საკმაოდ ბევრი რამეა გასავლელი ამ ორ ეკონომიკას შორის და თუ მათ შორის დაიძაბა საგარეო ვაჭრობა და ტარიფები და ერთმანეთს ესე ვთქვათ დაუწყეს ტარიფების და იმპორტის და ექსპორტის, ამან შეიძლება ესე ვთქვათ საკმაოდ დიდი დაწოლა გამოიწვიოს საფონდო ბაზრებზე როგორც მინიმუმ. ზოგადად ამერიკაში ეკონომიკა შეიძლება ითქვას დამაჯერებლად გამოიყურება და ეკონომიკის სახეზე გვაქვს კომპანიები საკმაოდ დამაჯერებელ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ წლიდან წლამდე საკმაოდ კარგი ზდები აქვს. ამავდროულად უმუშევრობა შემცირებულია 3.9%-ზე 2000 წლის შემდეგ ესეთი დაბალი უმუშევრობა ამერიკის ეკონომიკას არ ქონია. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 18 წლის მანძილზე ყველაზე დაბალი უმუშევრობა ამერიკის ეკონომიკაში. ბუნებრივია ეს დადებითი ესე ვთქვათ ეკონომიკური სიგნალები გარკვეულ ესე ვთქვათ დადებით მოლოდინებს ქმნის ამერიკაში ეკონომიკური ზრდის მიმართ, მაგრამ გააჩნია გლობალურად როგორ განვითარდება მოვლენები. რაც შეეხება მნიშვნელოვანია, რომ გასულ კვირას
კვირას კიდევ ერთხელ დავინახეთ 10 წლიან ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე 3%-მდე გაზრდილი ამონაგები და ეს საინტერესო მაჩვენებელია, იმიტომ რომ როცა ისეთ ურისკოფასიან ხაღალზე როგორც ამერიკის სახელმწიფო ობლიგაცია მასეთ 3% დოლარში ამონაგები, ეს ნიშნავს რომ ეს რამოდენიმე რამეს ნიშნავს, პირველ რიგში ნიშნავს იმას რომ მოლოდინის აპროცენტო განაკვეთების უკვე საკმაოდ კაფეოა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს 3% არ იქნებოდა და ეს 3%-იანი მაჩვენებელი აწვება როგორც აქციების ბაზარს, ასევე ობლიგაციების ბაზარს, ისეთ ურისკოფასიან ხაღალზე როგორც კიდევ ერთხელ ამერიკის სახელმწიფო ობლიგაცია და მასე 3% ამონაგები, ბუნებრივია ეს აქრობს ინტერესს აქციების მიმართ და ძირითად ინტერესს აჩენს ობლიგაციების ბაზრის მიმართ და ამავდროულად ამას ემატება ის, რომ შეიძლება ამერიკის საპროცენტო განაკვეთები გაიზარდოს, ეს 3% კიდევ ერთხელ ვიტყვი მიუნიშნებს ამას. გადავალ სხვა ვთქვათ საინვესტიციო კლასებზე, ნავთობის ფასი წელს შეიძლება ითქვას, რომ ლიდერია თავისი ზრდით, გასული კვირის მანძილზე 3.9% გაიზარდა და წლის მანძილზე 16%-ით არის გაზრდილი პირველ 4 თვეს თუ შევხედავთ, რაც საინვესტიციო კლასების მიმართულებით ყველაზე კარგი პერფორმანსია. მიმდინარე კვირასაც საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვნად გაიზარდა, $60 მიაღწია. ოქროს ფასს თუ შევხედავთ, ოქრო ოდნავ შემცირდა 0.1%-ით შემცირდა გასული კვირის მანძილზე და წლის ჭრილში თუ გამიხილოთ პირველ 4 თვეს სადღაც 0.8%-ით არის გაზრდილი, ანუ დადებით ზრდას მაინც ინარჩუნებს. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში ძირითადი ინდექსები STOXX 600, DAX 30, CAC 40, როგორც ამ ინდექსებმაც დები აჩვენეს. ძირითადად განპირობებულია სადღაც 2%-მდე გაიზარდნენ კვირის მანძილზე, რაც საკმაოდ კარგიც დაიყო და წლის ჭრილში თუ შევხედავთ, თავიანთი ეს ვთქვათ უარყოფითი პერფორმანსი გამოასწორეს და ეს ვთქვათ დადებით ზრდაში გადავიდნენ. ყველაზე კარგად გაზრდილია CAC 40, რაც არის ფრანგული ინდექსი, გასული კვირის გასულ კვირას გაიზარდა კარგად, მის ფერად მაკრონი და ტრამპი ერთმანეთს შეხვდნენ და ეს შეხვდა საკმაოდ კარგად შეფასდა ეკონომისტების მიერ და წლის განმავლობაში წლის მანძილზე სადღაც 4%-ზე 4.4%-ით არის გაზრდილი STOXX 600 სადღაც 2.8%-ით, DAX-ით სადღაც 2.5%-ით. ზოგადად გასულ კვირას და ევროპულ ინდექსებში გამოიწვია შეიძლება ითქვას სამარამემ, პირველი ის არის რომ ამერიკაში როცა კარგი ეკონომიკური მაჩვენებლები გამოდის და რამე თუ ამერიკაში შემცირებულია მუშაობა, როგორც ეს ევროზონაზეც კარგად აისახება ხოლმე. ზოგადად ევროპაშიც კომპანიები კარგ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ, საკმაოდ ისეთ დამაჯერებელს და ზრდები არის და ამავდროულად ევრო ოდნავ შესუსტებულია, რაც ევროპაში ექსპორტის საკმაოდ მნიშვნელოვან წახალისებას ახდენს. იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ როცა ლოკალური ვალუტა გამყარდება, ეს ექსპორტს აწვება და როცა ლოკალური ვალუტა სუსტია, ეს ექსპორტის ახალისება, შესაბამისად ევრო ოდნავ დასუსტდა, რამაც ეს ვთქვათ ევროპის წარმოებელ ინდუსტრიას და ექსპორტზე ორიენტირებულ ინდუსტრიას კიდევ უფრო მეტი წახალისება მისცა. ამ ყველაფერმა შეიძლება ითქვას, რომ გაზარდა ევროპული ინდექსები. რაც შეეხება ევროპაში ეკონომიკურ დინამიკას, იტალიაში საკმაოდ კარგი ეკონომიკური გამოცოცხლება შეინიშნება, რაც ბუნებრივია ისახა იტალიის საფონდო ინდექსებზე, ყველაზე კარგი და იტალიურ საფონდო ინდექსებს ჰქონდა. ამავდროულად გარკვეული სტატისტიკით შეიმჩნევა, რომ იტალიაში გაფრჩებული სესხების მაჩვენებლები ოდნავ გამოსწორების გზაზეა. ეს ყველაფერი საკმაოდ კიდევ ერთხელ კარგად აისახება იტალიურ საფონდო ბირჟებზე, მაგრამ მეორე სხვა ეკონომისტები შევიან იმას, რომ იტალიაში პოლიტიკური, ასე ვთქვათ, არასტაბილურობა გრძელდება, 2 თვეა არჩევნები და თავრობა კიდე ესე ვთქვათ თავრობა კიდე არ არის ფორმირებული. რაც შეეხება ბრიტანეთში ჩვენ ვიცით, ესეთი ეკონომიკური შესუსტება გვაქვს. პირველი კვარტალი საკმაოდ სუსტი ჰქონდათ ეკონომიკურად 0.1%-ით გაიზარდნენ, ასევე არის გარკვეული ინფლაციური ფონი ბრიტანეთში და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი თქმით ჰქონდა ბრიტანულ ინდექსებზე აისახება. ბრიტანულ ინდექსები არიან ევროზონას თუ შევხედავთ გაფართოებულად ის ინდექსები, რომლებიც წლის ასწლიდან დღემდე ეს ვთქვათ უარყოფითიდან ჯერ კიდე არ გამოსულან. ზოგადად ევროზონაში ინფლაცია შემცირებულია, აპრილის ინფლაციას თუ შევხედავთ 1.3%, 1.4% იყო მარტში, რამაც ბუნებრივია გამოიწვია ეს ვთქვათ ევროზონის ევროპაში სახელმწიფო ობლიგაციებზე ოდნავ ფასის და რაც ასევე ბუნებრივი იყო. რაც შეეხება იაპონიაში ინდექსები ოდნავ გაიზარდნენ, მაგრამ იაპონიას როგორც ეგეთი ყველაზე განვითარებად ეკონომიკებში ყველაზე მეტად შემცირებულია იაპონური ინდექსები, Nikkei, TOPIX მსხვილი კომპანიების ინდექსი, TOPIX მსხვილი კომპანიების ინდექსი ყველაზე მეტ ესე ვთქვათ კლებას აჩვენებენ წლის ჭრილში, სადღაც 2%-ზე მეტად არიან შემცირებულები. ის კორექციები, რაც მიმდინარე წელს მოხდა განვითარებულ ეკონომიკებში, ყველაზე მეტად შეიძლება ითქვას იაპონიაზე აისახა და ყველაზე ნაკლები ესე ვთქვათ გამოსვლა იაპონურმა ინდექსებმა განიცადეს, თუმცა ძალიან პატარა მაჩვენებლით კვირის მანძილზე მაინც იზრდებიან. იაპონიაში იენა გამყარებულია ამ წინა მიმოხილვებში
ინდექსის მithქვია დაახლოებით 3.2% არის გამყარებული 1.9 იენის ფარგლებში ვაჭრობა როცა წლის ასწლებში ვაჭრებოდა 112-ის ფარგლებში 109-ის ფარგლებში ვაჭრობა 112-ის ფარგლებში ვაჭრებოდა ეს გამყარება იენას გამყარება აწვება შეიძლება ითქვას იაპონიის ეკონომიკის ექსპორტის პოტენციალს და ამაზე ოდნავ გარკვეული ჩივილი არის ეკონომისტების მხრიდან რომ გამყარებული იენა გარკვეულწილად პრობლემა და შეფერხება იაპონური ექსპორტისთვის ზოგადად იაპონიაში ეკონომიკა საკმაოდ კარგად გამოიყურება მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ელოდებოდნენ 1.4%-იან წლიურ ზრდას და 1.6% გამოვიდა ინფლაცია იყო სადღაც მიმდინარე წლის ასევე პერიოდში ელოდებოდნენ 1.4%-იან ინფლაციაზე 1.3%-ია და 2019 წლის ინფლაცია არ შეცვალეს და ისევ ტარგეტირებული ინფლაცია ისევ 1.8%. ზოგადად ეკონომიკა იაპონიაში საკმაოდ დამაჯერებლად გამოიყურება და შესაბამისად ამიტომაც იაპონიის ცენტრალური ბანკი არ აპირებს შეცვალოს თავისი შერბილებული მონეტარული პოლიტიკა და ის აპირებს რომ სანამ ინფლაციური ფონის პრობლემა არ დაუდგებათ ქვეყანაში მანამდე ეს შერბილებული ეკონომიკური მონეტარული პოლიტიკა შეინარჩუნონ. ჩინეთს რაც შეეხება ჩინეთში ესე ვთქვათ ზუსტად იგივე ესე ვთქვათ მოლოდინებია ჩინეთის განვითარებასთან დაკავშირებით როგორც ამერიკაში ამდენად ჩინეთის ხელისუფლება დაალაგდება ამერიკასთან და ესე ვთქვათ ერთმანეთს არ დაუწესებენ იმპორტის ტარიფებს მეორე მთავარი გამოწვევა ჩინეთის ეკონომიკაში ჩემ წინა მიმოხილვაში რომ მithქვია რომ არის ჩინეთის ეკონომიკის დელევერიჯინგი ესე ვთქვათ ჩინეთის ეკონომიკაში ვალის და კრედიტის შემცირება ეს ორი ფაქტორი არის რასაც ეკონომისტები მნიშვნელოვნად უყურებენ რომ როგორ დაალაგდება ჩინეთის ეკონომიკა და ამერიკის ეკონომიკა ერთმანეთთან და რამდენად ერთმანეთს სატარიფო ომს გამოუცხადებენ იმპორტ-ექსპორტის თვალსაზრისით და რამდენად ჩინეთის ეკონომიკის გარკვეულწილად რეფორმირება მოხდება და მასში შიდა ვალის შემცირება. ნახოთ როგორ განვითარება მოვლენები ზოგადად განვითარებად ეკონომიკებში ვარდნა იყო სადღაც 2%-ით შემცირდა განვითარებად ეკონომიკების ძირითადი ინდექსი რაც შეიძლება ითქვას ძირითადად განპირობებული არგენტინის გამო არგენტინაში არგენტინის ცენტრალური ბანკი მნიშვნელოვან ინტერვენციებს ახდენდა სავალუტო ბაზარზე რომ შეენარჩუნებინა პესო, თუმცა ამან არ იმუშავა, დაახლოებით წლის მანძილზე პესო 16%-ით დევალვაცია განიცადა. იმ დროს, როდესაც არგენტინის ცენტრალურ ბანკმა საკმარისზე მეტი ესე ვთქვათ რეზერვები დაწვა და მას საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემები აქვს. ჩინეთმა 10 მილიარდი დოლარი, იქ IMF-იც უკვე საკმაოდ სკეპტიკურად უყურებს არგენტინაში განვითარებულ მოვლენებს. ერთ სიტყვით, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. არგენტინამ კიდევ ერთ გზის ესე ვთქვათ სოფლიო გააკვირვა თავისი ესეთი არაადეკვატური ეკონომიკური გადაწყვეტილებები შეიძლება ითქვას. გოგამელიქიძეს დიდი მადლობა საკმაოდ საინტერესო ჩართვისთვის. მადლობა გოგამელიქიძეს. ჩვენ ვინაცვლებთ მე ხო მაინც ვიტოვებ იმას რომ გოგას მოვიტყუებ BMG სტუდიაში ნახოთ როგორ გამომივა ეს ამბავი თუმცა მანამდე შევცვლით თვისებრივად გარკვეულ დეტალებს მისი ჩართვისას რაზეც ძალიან საინტერესო იდეები აქვს თავად გალდენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელს მანამდე კი ესტონეთის ეკონომიკური სასწაული იქნება დღეს ანუკა ჯოხაძის და მარიამ ადამიანის სასაუბრო თემა რომელსაც ესტონეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრის მართლა არის წერილის მიხედვით განიხილავენ და მათ მისი ყველა მიმართულებით აი ამ წარმატებული რეფორმების გამოცდილებას და ანალიზსაც გაგვიზიარებენ, რომელიც საქართველოსთვის ბევრი რიგი მიზეზების გამო თათ უინტერესო არ უნდა იყოს. დილომშვიდობის, ნანიკა მარიამ. დილომშვიდობის გიორგი. აბა გისმენთ ყოველდღე. საინტერესოა გეთანხმები იმ თვალსაზრისით, რომ ესტონეთისა და საქართველოს შედარება ბევრი პარამეტრით არის შესაძლებელი, მაგალითად ესტონელებმა ჩვენს მსგავსად მე-20 საუკუნის ბოლოს თავი დააღწიეს კომუნიზმს და თავისუფალი საზოგადოების შენება დაიწყეს. მათთვის მხოლოდ 15 წელიწადი გახდა საჭირო, რომ რადიკალური რეფორმების პირობებში ისე შეცვლილიყო, რომ კომუნისტური პერიოდის შემდეგ ვეღარ გეცნოთ. შედეგად ის გახდა პირველი პოსტსაბჭოთა ქვეყანა, რომელმაც The Heritage Foundation-ის მიხედვით ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში თავისუფალის სტატუსი მოიპოვა. უფრო მეტიც, ესტონეთის ეკონომიკა არაუბრალოდ თავისუფალია, არამედ 2007 წლის ინდექსის მიხედვით მსოფლიოში მე-12 ადგილით ერთ-ერთ ყველაზე თავისუფლად ითვლება. ამ გასაოცარი ტრანსფორმაციის შედეგად ბოლო 5 წლის განმავლობაში ესტონეთის ეკონომიკა ევროპაში ყველაზე სწრაფი ტემპით ვითარდებოდა. რეფორმების დასაწყისში ეკონომიკა საშუალო წელიწადში 6%-ით იზრდებოდა. 2005 წელს ზრდა 11%, ხოლო 2006 წლის პირველ ნახევარში თითქმის 12% შეადგინა. ასეთი სწრაფი ზრდის შედეგად ქვეყანა ევროპული ცხოვრების დონის საშუალო მაჩვენებლებს ბევრად უფრო სწრაფად ეწევა, ვიდრე ვინმეს შეეძლო წარმოედგინა. დღეს ქვეყანაში შემცირებულია სიღარიბე და უთანასწორობა. გაეროს კაცობრიობის განვითარების ინდექსი
ინდექსის მიხედვით ესტონეთმა ნაკლებად განვითარებული ქვეყნების ჯგუფიდან განვითარებული ქვეყნების ჯგუფში გადაინაცვლა. უმუშევრობისა და ინფლაციის დონე შემცირდა. ცხოვრების დონე კი მკვეთრად გაუმჯობესდა. ნებისმიერი სტანდარტით ესტონეთში ყველაზე კონკურენტული ეკონომიკაა ევროკავშირის ახალ წევრებს შორის, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ 10 წლის წინ ის მკვეთრად ჩამორჩებოდა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს. ესტონეთის განვითარებაში გარდამტეხი ცვლილებების შესატანად მნიშვნელოვანი იყო ადამიანების ბოლომდე დამუხტვა და აუცილებელი იყო კერძო სექტორში მორგებული ეკონომიკური გარემოს შექმნა. ეს ამოცანა ნაწილობრივ ეკონომიკის სრული ლიბერალიზაციით გადაწყდა, გაუქმდა კანონები, რომლებიც ბიუროკრატიას საშუალებას აძლევდა დამწყები კომპანიების საქმეებში ჩართულიყვნენ და შეეფერხებინათ მათი განვითარება. მასობრივი დერეგულაცია საკმარისი არ აღმოჩნდა და ადამიანებმა, რომლებიც ეკონომიკაში ჩაერთნენ, მალევე იქნეს, რომ არსებული საგადასახადო სისტემის შინაარსი წარმატების დასჯა იყო. ისინი ყოველგვარ ენთუზიაზმს კარგავდნენ, ამან კი განაპირობა ძველი სისტემიდან ახალ, რადიკალურად განსხვავებულ საგადასახადო სისტემაზე გადასვლა. ანუ ესტონეთი ზუსტად 1994 წლის 1 იანვრიდან გადავიდა ახალ საგადასახადო სისტემაზე, რომელიც მარტივი გახდა ყველასთვის, როგორც გადამხდელებისთვის, ასევე გადასახადების ამკრების სტრუქტურებისთვის. აღარ იყო საჭირო ზედმეტი გამოთვლები, ზედმეტი ბიუროკრატია. ბიუროკრატიას უამრავი საქმე ჩამოშორდა და მხოლოდ ურჩი გადამხდელების კონტროლი დაევალა. საბოლოოდ წრფივ დაბეგრაზე გადასვლამ ხელი შეუწყო ეკონომიკური აქტივობების სწრაფ ზრდას. ესტონელებმა იგრძნეს, რომ თუ მეც იშრომებდნენ, აღარ დაისჯებოდნენ და მეც მიიღებდნენ. დამოკიდებულება ძალიან სწრაფად იცვლებოდა, გაჩნდა ათასობით ახალი მცირე და საშუალო საწარმოები. ჩნდებოდა ახალი სასტუმროები, რესტორნები და მაღაზიები. 1992 წელს ესტონეთში ჯამშესულ 2000 სასტუმრო იყო, ხოლო ამავე წლის ბოლოსთვის მათმა რიცხვმა 70,000 მიაღწია. ესტონეთი მუშათა კლასის ქვეყნიდან მეწარმეების და სტარტაპერების ქვეყნად იქცა. საკუთარ მომავალზე ზრუნვის სტიმულმა კი ესტონეთს დიდი უმუშევრობა არიდა თავიდან. გარდა ამისა, ქვეყანაში შეამცირეს და გააუქმეს ტარიფები, ასევე გააუქმეს ყველა შეზღუდვა ექსპორტზე და ესტონეთი თავისუფალ სავაჭრო ზონად აქციეს. თავისუფალი ვაჭრობის პოლიტიკა კი ერთ მნიშვნელოვნად წარმატებული აღმოჩნდა და დიდი ბიძგი მისცა კონკურენციას, რეკონსტრუქციასა და ზრდას. ამ ყველაფერმა კი ესტონეთს მოუტანა ბევრი ახალი ექსპორტზე ორიენტირებული კომპანია, როგორც ირკვევა ქვეყანამ სრულფასოვან წარმატებას რომ მიაღწიოს, მხოლოდ მსოფლიო ბაზრის კარის გაღება საკმარისი არ არის და მთავრობამ საკუთარ მოქალაქეებსაც უნდა გაუღოს კარი და ხელი შეუწყოს დემოკრატიისა და სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობას. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი იყო სამხრივი დიალოგი სახელმწიფოს, ბიზნესსა და დაქირავებულებს შორის. ესტონეთმა მხარი დაუჭირა საბჭოთა პროფკავშირების გაუქმებას და მის თავისუფალ პროფკავშირებად გადაქმნას. ამან კი თავიდან ააცილა ბევრი დიდი პროტესტი და ხელი შეუწყო მთავრობასა და მოსახლეობას შორის დიალოგს. ესტონური გამოცდილება გუჩვენებს, რომ კორუფციასთან და ორგანიზებულ დანაშაულთა ბრძოლის ყველაზე ეფექტიანი გზა ერთის მხრივ თანმიმდევრულად და მიზანმიმართულად საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა, ხოლო მეორე მხრივ თანამედროვე სამოქალაქო საზოგადოებისა და კანონის უზენაესობის უზრუნველყოფა. ნებისმიერი რეფორმა, რომელიც ზრდის კონკურენციას, აუცილებლად ამცირებს კორუფციული ქცევის мотиваციას, საგარეო ვაჭრობაზე კონტროლის შემცირება, კერძო სექტორის განვითარება და სახელმწიფო კომპანიების პრივატიზაცია, კონკურენციას წარმოშობს და იბრძვის კორუფციის წინააღმდეგ. ამით ესტონეთმა დაამარცხა კორუფცია და ორგანიზებული დანაშაული. ასევე მნიშვნელოვანი ესტონეთის საბანკო რეფორმაც, ესტონეთმა გააუქმა ყველა სახელმწიფო ბანკი და გზა დაუთმო კერძო ბანკებს. დღეს ესტონეთი ბალტიისპირეთში ყველაზე ეფექტიანი, ხოლო ევროკავშირში ყველაზე ნაკლებად კორუმპირებული საბანკო სისტემით ლიდერობს. რეზუმირებისთვის შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ ცხადია ქვეყანაში ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი და წინ ახალი გამოწვევებია, თუმცა ვფიქრობ, ყველაზე რთული პერიოდი მაინც ქვეყანას გადალახული აქვს უკვე. აქვე მინდა დავამატო, რომ ბუნებრივია რეფორმების გატარება მთავრობის პოპულარობას ამცირებს, ამიტომ მთავრობა, რომელიც რეფორმების გზით მიდის, ზრდის რისკებს რომ გადაირჩიონ, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს, რადგან გაცილებით მნიშვნელოვანია ქვეყნის უკეთესობისგან შემოწმება და ესტონეთმა ეს შეძლო და რა თქმა უნდა ეფექტიანად. იმედია საქართველოს რა თქმა უნდა მაგალითი. მადლობა დიდი, ძალიან საინტერესო იყო. მაყურებელს და აწუყო მკითხველსაც მინდა უთხრა, რომ დღის ბოლომდე ანუკას და მარიამის ჩართვას მათი ბლოგის, მათი საავტორო ბლოგის სახით იხილავენ BMG-ზე. დახვდებათ უკვე ეს დავალება ჩვენს შიდა ჯგუფში. საიმისოთ, რომ ეს გამოცდილება, რომელიც მათ ტელემაყურებელს გაუზიარეს, არ დარჩეს მხოლოდ ვიდეო ვერსიად და იყოს ბლოგად წარმოდგენილი BMG-ზე. ჩვენ ახლა კი მოკლე რეკლამაზე გავალთ. და სულ მალე დაგიბრუნდებით მიხეილ ბატიაშვილთან და ეფრემ რომაშვილთან ერთად ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო ახალ მიმართულებაზე ბლოკჩეინისა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. განათლებასა და ბიზნესში არსებული გლობალური გამოწვევის საპასუხოდ ამერიკული შექმნის ბლოკჩეინ სისტემას, რომლის მეშვეობითაც უმაღლესი სასწავლებლების კურსდამთავრებულები ცოდნის დამადასტურებელი დიპლომის და ოფიციალურად დამოწმებული სერტიფიკატების შენარხვას უკვე დაცულ პლატფორმაზე შეძლებენ. ამერიკული საპილოტო პროექტი თბილისის ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისთვის შეიქმნა და ის სხვა სასწავლებლებისთვისაც ხელმისაწვდომი იქნება, თუმცა ტესტირებას და რა თქმა უნდა პირველ ეტაპს გაივლის თბილისის უნივერსიტეტში ტექნოლოგიის ბიზნესა და ტექნოლოგიების. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. სტუმრები ძალიან მნიშვნელოვანი ყავს, ისევე როგორც ძალიან მნიშვნელოვანია წინარე სამუშაოები, რაც თემასთან დაკავშირებით BTU ჯგუფმა BTU-სთან ერთად გაწია. ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები იყვნენ ჩართული ამ თემაში და ყოველთვის წარმოუდგენელი იყო იგივე ბილტაი, ისეთ პიროვნება როგორც ბილტაი იყო, რომელსაც BTU-ში ლექცია გამართა, ღია საჯარო ლექცია, როგორ და რა ფორმით ჩაერთვებოდა ამ თემაში. მე არ მინდა მეტის დაანონსება, ძალიან ბევრ სიტყვის ამაზე ის ოფიციალური პრესრელიზი, რომელიც უახლოეს საათებში გავრცელდება, მაგრამ BMG რისი BMG-ა რომ არ დავასწროთ ყველაფერს და ამიტომ ჩვენ თანაწამყვანი ეფრემ ურუმაშვილი არის ჩვენთან ერთად და მას მიდლობთ ასევე თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობს მიხეილ ბატიაშვილს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორს. მოგესალმებით დილა. მოგესალმებით მეგობრებო. მე მირასთან გვაქვს საქმე, ვიდრე მიშასთან გადავალთ სასაუბროდ და საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? მე გავაკეთე პატარა შესავალს წლის დასაწყისიდან BTU-მ განახორციელა ბევრი საინტერესო ინვესტიცია, მათ შორის ინვესტიცია Emercoin-ში, ინვესტიცია blockchain security კომპანიაში კრისტალში, ინვესტიცია HTI-ში, რომელიც არის უკვე დალისტული ტორონტოს საფონდო ბირჟაზე და ასე შემდეგ. მათ შორის აღსანიშნავია ინვესტიცია Emercoin-ში. Emercoin-ი არის კრიპტოვალუტა, რომლის კაპიტალიზაცია უკვე აღემატება $150 მილიონ. როდესაც BTU-მ განახორციელა ინვესტიცია ამ ვალუტის ფასი, ანუ Emercoin-ის ფასი იყო $1, ეს ისე რო ავიღოთ შედარებისთვის. Emercoin-ი არის blockchain-ზე ბაზირებული კრიპტოვალუტა, რომელიც არის დეცენტრალიზებული და წარმოადგენს, ასე რომ ვთქვათ, გარკვეულ ანალოგს Bitcoin-ის. Emercoin-ში ხდება უშუალოდ ინფორმაციის შენახვა, გაცვლა და ასე შემდეგ. არის სრული blockchain სერვისით არსებული კრიპტოვალუტა, რომელზეც, ასე რომ ვთქვათ, ოპერაციების განხორციელება არის გაცილებით იაფი და გაცილების სწრაფი ვიდრე გვაქვს Bitcoin-ზე, ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ, Bitcoin-ი უკვე, Bitcoin-ის მაინინგი არის საკმაოდ გართულებული, Bitcoin-ის ფასი არის საკმაოდ ძვირი, $9,000-ზე მეტი და ოპერაციების სისწრაფე არის შენელებული, ვინაიდან ვერ მოხდა მეორე, ასე რომ ვთქვათ, გაყოფა ფორკი Bitcoin-ის. Emercoin-ი არის ის ვალუტა, რომელიც დაახლოებით ანალოგიური არის Bitcoin-ის. აქვს მას როგორც Bitcoin-ს, რა თქმა უნდა, სრული პლატფორმა blockchain-ის და არის უნიკალური საშუალება, როგორც ინფორმაციის შენახვის, გაცვლის, დამუშავების და ამ შემდეგ. მე ამით იმის თქმა მინდა, რომ BTU-მ დაიწყო ახალი მიმართულების განვითარება, დაიწყო ახალ კრიპტოვალუტებში შესვლა და მათ შორის პირველი, რომელში საკმაოდ დიდი ინვესტიცია გააკეთა და ხარჯავს თავის ინტელექტუალურ და ფინანსურ რესურსს, ეს არის Emercoin-ი. როგორც ჩვენ მქონდა ეს შარშან წინ, როდესაც განმახორციელეთ ჩვენ საჯარო რეესტრთან ერთად მიწის რეგისტრაცია blockchain-ზე და ეს იყო, რა თქმა უნდა, პირველი და ინოვატორული მთელს სოფლიოში. ზუსტად ასე გადავწყვიტეთ ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან გაგვეხორციელებინა ეს პროექტი, რასაც ქვია უშუალოდ Emercoin-ის გამოყენება დიპლომების გაცემის დროს მათი რეგისტრაციით blockchain-ზე. კონკრეტულად ეს, ასე რომ ვთქვათ, მიმართულება არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ პირველი ჩვენ ვაძლევთ, ასე რომ ვთქვათ,
ბიზნეს ასე ვთქვათ კომუნიტის სიგნალს რომ ისევ ახალი ტექნოლოგიები და ახალი ასე ვთქვათ მიმართულებები ინერგება საქართველოში როგორც ეს იყო მიწის რეგისტრაციის დროს და ეს ახალი ტექნოლოგიები გამოიყენება კონკრეტულად ემერკოინში და გამოიყენება სრული ბლოკჩეინ ასე ვთქვათ სერვისში. მნიშვნელოვანი არის ის რომ ეს არის გამოწვევა რომელზეც მსოფლიოს აქვს იგივე გაყალბებასთან დაკავშირებით ან მონაცემების დაკარგვასთან დაკავშირებით ძალიან დიდი პრობლემა და ეს პრობლემა რეალურად გადაჭრილი იქნება და სატესტო რეჟიმი პირველი გამოყენება მოხდება სწორედ თბილისში ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში. თქვენთვის რამდენად საინტერესო იყო და რამდენად იყო რეალურად ის გამოწვევები რომელიც მსოფლიოში არსებობს დღეს საქართველოს არც ისე დიდ ბაზარს წარმოადგენს იმისათვის. უკეთესადაც გამოგვივა ვიდრე ჩვენ იმიტომ რომ მე ყველა არ მიხსენებია იგივე ბილტაი და ეს ერთგვარი მინიშნება ჩვენი მაყურებლისთვის მიშას აიმისოთ რომ ფესვებისკენ წავიდეთ მიუხედავად რემის ძალიან ღრმა ექსკურსისა საიდან დაიწყო ეს ამბავი ის ადამიანები ვინც იყვნენ ამ ყველაფერში ჩართულები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოგესალმებით. ალბათ დავიწყებთ ეს ისტორია საიდანაც იწყება პირველ რიგში ჩვენი უნივერსიტეტის ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის და ბითურის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით და რომლის ერთ-ერთი ყველაზე და ვფიქრობ არა მარტო ჩვენი უნივერსიტეტისთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბილტაის სტუმრობა საქართველოში, როდესაც ესეთი მსოფლიოს სილიკონველის ერთ-ერთი მთავარი ინვესტორი და მსოფლიოს ცნობილი ადამიანი საქართველოს ჩამოდის, ეს კიდე ბევრ წინ გადადგმულ და ბევრ ბენეფიტს მოიტანს იგივე არა მარტო ჩვენი უნივერსიტეტის ქვეყნისთვისაც. ეს იყო თებერვალში, როდესაც საჯარო ლექცია იყო, პლუს კიდე იმ გეგმებზე საუბარი, რა შეიძლება განვითარებულიყო და ძალიან მოხარული ვართ, რომ ესეთ მოკლე პერიოდში თებერვლის შემდეგ უკვე შევძელით მართლაც უნიკალური ტექნოლოგიის გამოყენება. ანუ დღეს ბლოკჩეინზე თქვათ უკვე აღარ არის საუბარი იმაზე, რომ პერსპექტივა აქვს თუ არა. დღეს საუბრობს ყველა იმაზე, რომ ეს არის მართლა მომავლის ტექნოლოგია, როგორც ეძახიან რაღაც ახალი ინტერნეტი ფაქტიურად, რომელიც მეორე სახელსაც ეძახიან, რომელიც ძალიან სწრაფად ვითარდება და ძალიან მოხარული ვართ თავისთავად, რომ კომპანია ბითურის დახმარებით ფაქტიურად აღმოჩნდით, ასე არ მოვერიდებით და ვიტყვით სოფლიოს მოწინავე რიგებში, რომ ალბათ ერთ-ერთი პირველი უნივერსიტეტი ვართ, რომელიც ვიწყებთ ამ ტექნოლოგიის დანერგვას და გარდა იმისა, რომ თქვა იგივე მომავალშიც ფიქრობთ, რომ იგივე ლაბორატორია სხვადასხვა კუთხით ამ თემის განვითარებას, რომ პირველი პრეცედენტი გაჩნდა საპილოტო პროექტის სახით, როდესაც ჩვენი უნივერსიტეტის დიპლომები, იგივე გადაცემული სერტიფიკატები გადავა ბლოკჩეინ ტექნოლოგიაში, რომელიც ყველაზე დაცული პლატფორმაა და რომელიც მართლაც მომავლის ტექნოლოგიაა და შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ თქვათ იგივე ეს არა მარტო თქვათ იგივე ბითფურის დახმარებით ჩვენი უნივერსიტეტის წარმატება, ასე ფიქრობთ, რომ როგორც იგივე საჯარო რეესტრის შემთხვევაში იყო, იმიტომ ძალიან ბევრი პრეცედენტი იყო, ძალიან ბევრი დაიწერა, იგივე მსოფლიოს ბევრმა იგივე ტექნოლოგიების სფეროში ჩართულმა ადამიანმა გაიგო საქართველოს შესახებ, რომელიც თქვათ შეიძლება აღმოჩნდეთ, რომ ბევრ სფეროში იგივე ტექნოლოგიების სფეროში ძალიან მოწინავე ადგილებზე და ფიქრობთ ეს, რომ კიდე მომავალში ძალიან ბევრ ბენეფიტს მოუტანს, იმიტომ რომ იგივე თქვათ ამ პროექტის მიმართულების გარდა იგივე რაც შეეხებოდა თქვათ ეს ერთ-ერთი ნაწილია, რომელიც დიპლომების გადატანას ეხება, იგივე ძალიან მალე გვექნება მათ ძალიან ბევრი ისეთი ექსპერტთან შეხვედრები, რომელიც ვიმუშავებთ როგორ განვავითაროთ კიდე ეს, იმიტომ რომ ეს არ არის ფაქტიურად და დასასრული პირიქით ეს დასაწყისია ყველაფრის. აი როგორი ვარიანტი იყო, იცი? სულ მახსენდება ამაზე რემის და გვანცას რემი ურუმაშვილის და გვანცა ჩხეიძის ქორწინებაზეა საუბარი, ну მაშინ ახლა გასაგებია რატომაც დაარეგისტრირა ბლოკჩეინზე ყველაფერი, რემის ქორწინება ყველაფერთან ერთად გამოგებინე და უფრო მეტად მაყურებელს რა უპირატესობას აძლევს დიპლომის დარეგისტრირება ბლოკჩეინზე იგივე საგანმანათლებლო ადამიანებისთვის აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენგან როგორც სექტორისგან ამის მოსმენა. თავისთავად ეგ ნუ პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესეთი ტექნოლოგიების განვითარება უკვე ძალიან დიდი ბენეფიტია, იმიტომ რომ ამაში ჩართული ექსპერტები, იგივე მომავალი ჩვენი სტუდენტები და ასე შემდეგ, ეს უკვე ცალსახად ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე რაც საუბრობთ იმაზე, აი მაგალითად რომ შევადაროთ, შეიძლება ძალიან გავს იმ ტენდენციას, როდესაც ვთქვათ ინტერნეტი ვითარდებოდა და ვთქვათ იგივე კომპანიები და ფიქრობდნენ, რომ აი ვებგვერდები განავითაროთ, შექმნათ თუ არა ჩვენი ვებგვერდები, ამ ტექნოლოგიისკენ წავიდეთ თუ არა. ანუ ეხლა ფაქტიურად საუბრობთ იმ პირველ ნაბიჯებზე, რომელიც სოფლიოს ის ტენდენცია აქვს, რომ გადავიდეს ბლოკჩეინ ტექნოლოგიებზე, რომელიც ითვლება, რომ არის ერთ-ერთი
ყველაზე ხელმისაწვდომი და დაცული ტექნოლოგია, რომელიც ფაქტიურად გაუყალბებელია რეალურად, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დაცული პლატფორმაა და როგორც თქვით, ეს გარდა თქვათ იმ როგორც თქვით ძალიან ბევრ პროექტზე ერთობლივად მუშაობთ, რომელიც ვნახავთ, რომ გარდა ეს მცირე ნაწილია დიპლომების ნაწილი, თქვათ რამდენად რვაც შეიძლება წავიდეს იგივე ტექნოლოგიების კუთხით და როგორც თქვით, ეს ერთ-ერთი საპილოტო პროექტი იყო, რომელიც შეგვიძლია თქვათ, რომ წარმატებით დაიწყო ამან მუშაობა, მაგრამ საკმაოდ სწრაფად როგორც ჩვევია ხოლმე თებერვალში ფაქტიურად თქვით, რომ რაღაცა განხორციელდებოდა ძალიან სწრაფად მოხდა ეს, მაგრამ იგივე ვამბობთ ჩვენ, რომ იგივე ძალიან სწრაფად გარდა ამ ნაწილისა, როდესაც ჩვენ დოკუმენტები აქ გადავიდა, ბევრ რამეს ვიხილავთ, რომელიც ასევე ტექნოლოგიების კუთხით მართლაც ინოვაცია. პარასკევს მოსვლაც გიწევს. მიშასთან დაკავშირებით არის ძალიან, უბრალოდ BTO-სთან დაკავშირებით არის კიდევ ძალიან საინტერესო ამბები, რომელიც ბევრი იქნება დაჭერბოთ კიდე ამ კვირაში და გისმენთ ყურადღებით რემიავა. კიო, მე გავაკეთებდი ორი მიმართულებით ექსკურს. პირველი ეს არის ჩვენ ქვეყანა ბოლო დაახლოებით 15 წელია ვიძახით, რომ გვაქვს დაბალი გადასახადები, გვაქვს კარგი ბიზნეს გარემო, არ გვაქვს კორუფცია. ნუ ეს არის სამი ძირითადი ნიშა და გვაქვს კიდე საშუალება იმის, რომ ჩამოვიდნენ და ნახონ ასე ვთქვათ საქართველოს, ანუ ტურიზმი. ანუ 4 მიმართულება გვაქვს, რომელსაც ბოლო 15 წელია ვიძახით ქვეყანა, ხო? ამ 4 მიმართულებას ჩვენ რეალურად ვერ გავსვით, ხო? ანუ სოფლიო არის საკმაოდ პატარა, ვისაც გაგება უნდა და გაიგო, რომ ვარც საინტერესო ქვეყანა ეკონომიურად დაბალი გადასახადების კუთხით, კორუფცია არ გვაქვს რეგიონალურად, მოკლედ მოცემულობა გვაქვს საკმაოდ კარგი და შემდეგ, ნუ ბოლო 15 წელია ჩვენ ამ ისტორიას ყვებით ჩვენი ქვეყნის შესახებ. მე ესე მგონია, რომ იყო უკვე დრო, რომ რაღაც ახალი მოგვეყოლა ჩვენს ქვეყანაზე, რატო არის საქართველოს საინტერესო, რომ ჩამოხვიდეთ და განახორციელო ინვესტიციები. ჩვენ როგორც ვიცით, შემდეგი ასე ვთქვათ, ეკონომიკური განვითარება არის ეს ციფრული ეკონომიკა, შემდეგი რევოლუცია მიმართულებით ეს არის ციფრული ეკონომიკა და ციფრული ეკონომიკა არის ის მოცემულობა, სადაც მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული კომპანიები იქმნებიან. ანუ ჩვენი ქვეყანა უნდა მიდიოდეს იქით, რომ რაც შეიძლება მეტად ღირებული ინვესტორები მოიზიდოს და იქ განავითაროს თავისი ასე ვთქვათ მიმართულებები, სადაც დღეს იქმნება ეკონომიკა და სადაც ასე ვთქვათ ინვესტირება და დასაქმება არის ყველაზე ადვილი და მარტივი. ეს არის ინტერნეტი, ეს უკვე იქნება ხვალე აუცილებლად ბლოკჩეინი. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს ფუფუნება იმის, რომ ასე ვთქვათ ბოლო 2 წელია იყოს ნიუსები ამ მიმართულებით, ის რომ ვართ მსოფლიოში პირველი ქვეყანა ბლოკჩეინის მიმართულებით. ეს უკვე ყველა მიცის დაწყებული ეკონომისტი და დამთავრებული Forbes-ით, Financial Times-ით, ყველა უმსხვილესი გამოწვევით Nasdaq-ით, აბსოლუტურად ყველამ ამერიკიდან იაპონიამდე იციან, რომ ამ კუთხით ქონდა გარღვევა და წელს ვაგრძელებთ ჩვენ მიმართულებას და ვიძახით, რომ ბლოკჩეინზე უკვე ემერკოინის პლატფორმაზე იდება მოკლედ ახალი მიმართულება, ეს არის არა ვთქვათ სახელმწიფო სერვისები, არამედ კერძო კონკრეტულად უნივერსიტეტი, ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ახორციელებს თავისი დიპლომების დალისვას ამ მიმართულებით. ეს ერთი სერიოზული ასე ვთქვათ განაცხადი და მეორე რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენს წარმატებაზე ბლოკჩეინის დანერგვაზე ჰარვარდმა გააკეთა case study, ანუ ჰარვარდის უნივერსიტეტი ყვება ისტორიას და ჩვენზე და ჩვენთან საქართველოში ქართული უნივერსიტეტი აკეთებს ამ ისტორიას უკვე ახალი მიმართულებით და მგონია რომ ეს ძალიან ნიშანდობლივია, რომ ჩვენ არა თქვა ისტორიას უყვებით სტუდენტებს, არამედ ამ ისტორიას მათ ვაქმნევინებთ და შემდეგ დარწმუნებული ვარ BTO-ს ასე ვთქვათ მაგალითზე ჰარვარდი და სხვა უნივერსიტეტების გააკეთების შემდეგ case study-ებს როგორ კეთდებოდა ბლოკჩეინზე ამდაგვარი გაბედული ასე ვთქვათ ოპერაციები და ნაბიჯები. ჩვენ საკმაოდ საინტერესო ისტორიას წარუდგენთ, ხო, ამ კვირაში მიშა კიდევ მაყურებელს. გვექნება თავისთავად, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, რომ ერთ-ერთი მიმართულება ბლოკჩეინი, რომელიც ვამბობთ, რომ მართლაც მომავლის მიმართულება, ეს მეორე ეს არის ხელოვნური ინტელექტის, რომელიც ვფიქრობთ, რომ იგი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გვაქვს, აქაც უკვე გადადგმული, რომელიც ძალიან სწრაფად ვისაუბრებთ იმას და კიდე რაც ყველაზე ამგვიხარია, ასევე ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე ვიხილავთ ამ პლატფორმას ერთმანეთთან დაკავშირებულს, რომელიც ასევე მართლაც ძალიან მნიშვნელოვან ტექნოლოგიურ გარღვევამდე შეიძლება მივიყვანოს და ერთ დავამატებდი, რაც თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი პროექტები, რომ
გარდა ვთქვათ ამ გარემოში უკვე დაიდოს ისეთი პროექტები, რომელიც არამედ საქართველოს მასშტაბით, არამედ გარეთ გაიტანს იმ ინფორმაციას, რომ აქ კეთდება რაღაც მნიშვნელოვანი ინოვაციური ბიზნესისთვის საინტერესო, რომელიც კიდევ გარწმუნებ ბევრ ესეთ საინტერესო მაგალითს მოიტანს და ბევრ წარმატებას კიდევ მომავალში გააჩენს. ესეთი ღია ამ ყველაფრისთვის. მადლობა ჩვენს თანაწამყვანს რემი ურუმაშვილი იყო ჩვენთან ერთად და მას მისგავდით მიხეილ ბატიაშვილს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორს. სულ რამდენიმე საათში ამ ინფორმაციას ნახავთ უკვე ჩვენს ვებგვერდებზე, ასევე Forbes-ი აპირებს ამასთან დაკავშირებით შესაბამისი ინფორმაციის გავრცელებას. ეხლა გავდივართ რეკლამაზე და განათლების თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. შემოგვიერთდება თათია ჩაფიჩაძე, თავისი ძალიან საინტერესო სტუმრებით. დროებით. განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა განათლების სამინისტროს სამოქმედო გეგმის პრეზენტაცია გუშინ გამართა. ამ პრეზენტაციაზე მან განათლების დონეზე ისაუბრა და აქცენტი გააკეთა ხარისხის ამაღლებაზე. სიახლეები შეეხება როგორც ზოგად განათლებას, ასევე პროფესიულს და უმაღლეს განათლებას. თემის მიმოხილვით და შეჯამებით, როგორც დაგიანოსეთ, სტუმრებთან ერთად უკვე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს. თათია, მოგესალმები და მივესალმები ჩვენს სტუმრებს. დილა, მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. 12 ნაბიჯი ხარისხიანი განათლებისკენ სწორედ ასე ერქვა სამოქმედო გეგმის პრეზენტაციას, რომელიც განათლების მინისტრმა გუშინ მთავრობის ხელმძღვანელის, მინისტრთა კაბინეტის წევრებისა და საზოგადოების წინაშე წარმოადგინა. მიხეილ ჩხენკელმა აქცენტი გააკეთა მასწავლებელთა პროფესიულ განვითარებაზე და აღნიშნა, რომ მათი კვალიფიკაციის სასამაღლებლად გრძელვადიანი ტრეინინგები ჩატარდება, რომელსაც მასწავლებელთა სახლის გარდა სხვადასხვა ორგანიზაციები უზრუნველყოფენ. ასევე ითქვა, რომ სკოლებში ფინური საგანმანათლებლო სივრცის ელემენტების შერწყმა მოხდება და დაინერგება Microsoft-ის საგანმანათლებლო პროგრამაც. გუშინმა მინისტრმა სოფლის სკოლებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მათი რეაბილიტაციის კუთხით ინვესტიციები განხორციელდება, შედეგად კი სოფლის სკოლები გარდაიქმნება საგანმანათლებლო კულტურულ ცენტრებად, რომლებიც საბავშვო ბაღს, სკოლას, კოლეჯს, ბიბლიოთეკას, სპორტულ და შემოქმედებით კლუბებს გაერთიანებს. საუბარი ასევე შეეხო პროფესიულ განათლებას, რომელიც უნივერსიტეტებში პროფესიული კოლეჯების დაფუძნებას, დუალური სწავლების მეთოდს და სწავლების ინტერნაციონალიზაციას მოიაზრებს. გუშინმა გახდა ცნობილი, რომ სამინისტრო მსოფლიო ბანკთან ერთად დაფინანსების ახალი მოდელის შემუშავებაზე მუშაობს, რომელიც უნივერსიტეტებში სამეცნიერო კვლევითი პროცესის მაღალ დონეზე წარმართვა შეუწყობს ხალხს. უფრო მეტ კონკრეტიზაციაზე და შეფასებებზე უკვე მარიამ ჯაშთან, განათლების კომიტეტის ხელმძღვანელთან და გია მურღულიასთან, სკოლა ჰამილტონის ხელმძღვანელთან ერთად განვაგზავნებთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, უღრმესი მადლობა, რომ იღებთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობას. კაპიტან მარიამ, მოდი თქვენგან დავიწყოთ. თქვენთვის ეს სამოქმედო გეგმა რამდენად პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც დღეს დარგში არსებობს? მოგესალმებით, თათია, მივესალმები მაყურებლებს. ზოგადად ალბათ შეჯამებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამოქმედო გეგმა პასუხობს ყველა ძირითად გამოწვევას, რომელიც არსებობს განათლების სისტემაში და ეს არის სამოქმედო გეგმა და ძირითადი მიმართულებები, რომელსაც ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში ვმუშაობთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად. როგორც თქვენ აღნიშნეთ, სამოქმედო გეგმა მოიცავდა სამ საფეხურზე, ზოგადი პროფესიული და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების დონეზე გასატარებელ როგორც მიმდინარე პროგრამების შეჯერებას, ასევე ახალი ინიციატივების დანერგვას და მთავარი აქცენტი კეთდება ხარისხიან განათლებაზე. ბუნებრივია, გუშინდელ პრეზენტაციაში მინისტრმა წარმოადგინა ინფრასტრუქტურული კუთხითაც არსებული გამოწვევების დაძლევის გზები, მათ შორის ახალი სკოლების მშენებლობის საკითხი და სოფლის სკოლების ინფრასტრუქტურის გამოყენება საზოგადოებრივ კულტურულ ცენტრებად სწორედ არის ის მიმართულება, რომელიც ხელმისაწვდომობას გაზრდის როგორც ზოგადი განათლების, ასევე უწყვეტი განათლების პროცესების. მიუხედავად ინფრასტრუქტურული და ტექნოლოგიური აღჭურვილობისა, რომელიც ინფრასტრუქტურულ და ხელმისაწვდომობის კომპონენტს მიეკუთვნება, მაინც ჩვენთვის ბუნებრივი არის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხარისხის შედეგების გაუმჯობესების მიმართულება, რადგან შეიძლება საერთო ეროვნული დონის მონაცემები ჩვენ მეტნაკლებად გვქონდეს მისაღები, თუნდაც საერთაშორისო ოლიმპიადების შედეგები არის ძალიან მისასალმებელი ჩვენი მოსწავლეების, მაგრამ თუ ჩვენ ჩაშლილ მონაცემებს და მაჩვენებლებს განვიხილავთ, არის არათანაბარი ვითარება, განსაკუთრებით რთული არის ეროვნული
უმცირესობების თვალსაზრისით და როგორც პროფესიული ასევე უმაღლესი დონის ხარისხი განათლების არის კონკრეტული დეტალის თქმა რამდენად შეგვიძლია ითქვა რომ ფინური სწავლების ელემენტების შერწყმა მოხდება რა იგულისხმება კონკრეტულად ამ დიდი ნებათაღელვა და ინტერესი გამოიწვია საზოგადოებაში როგორც წარმატებული ქვეყნის რა რისი გადმოღება შეიძლება მოხერხდეს კონკრეტულ დეტალებზე არ უსაუბრია მინისტრის სამწუხაროდ თქვენ გადმოვისმენთ რადგან ფინური მოდელი ბუნებრივია ალბათ მსოფლიოში არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მოდელი განსაკუთრებით შედეგებიდან გამომდინარე მაგრამ ფინეთი ამ მოდელისკენ მიდიოდა დაახლოებით 3 დეკადა 30 წელი როდესაც დაიწყო რეფორმირება ფინური მოდელი გულისხმობს მაქსიმალურად ინტეგრირებულ სწავლებას სხვადასხვა დისციპლინების თავად სასწავლო პროცესში შედეგებზე ორიენტირებას და მაქსიმალურად დაცლილია ეს მოდელი თქვათ სტანდარტული ტესტირების სისტემებისგან რომელიც მთელ მსოფლიოში არის დანერგილი მაგრამ უფრო და უფრო მეტად ხდება გარკვეული კრიტიკის და გადახედვის საგანი წამყვანი ალბათ სიძლიერე ფინური მოდელის ბატონი გია დამეთანხმება გახლავთ თავად პედაგოგთა კვალიფიკაცია რომელთაც აქვთ საშუალება რომ ინტეგრირებული სწავლების მიმართულებით ყოვლის მომცველი ცოდნის შეძენის საშუალება მისცენ მოსწავლეებს ალბათ დეტალები უფრო იქნება ცნობილი როდესაც დაგეგმილი უკვე კონკრეტული ვიზიტი ასევე მინისტრის მონაწილეობით უშუალო მონაწილეობით დასრულდება ჩვენ გვაქვს საუბარი ახალი ტექნოლოგიების შემოტანაზე მაქსიმალურად სასწავლო პროცესში რომელიც უფრო საინტერესოს გახდის და შემოქმედებიც გახდის სასწავლო პროცესი არის პროფესიული გადამზადების გაფართოვება თქვენ უკვე აღნიშნეთ რომ გარდა მასწავლებლის სახლისა რომელიც ყოველწლიურად უზრუნველყოფდა პედაგოგთა გადამზადებას გაფართოვდება პედაგოგთა გადამზადების თემები და აქ უკვე საერთაშორისო ორგანიზაციები და არასამთავრობო სექტორიც ჩაერთვება და რაც მთავარია ეტაპობრივად მოხდება უკვე აქცენტი ინტეგრირებულ და იმედი მაქვს უკვე მე-11 კლასში ეტაპობრივად დიფერენცირებულ სწავლებას. ბატონო, თქვენ მინდა გითხრათ, თქვენთვის რამდენად სრულყოფილი იყო ის სამოქმედო გეგმა, რაც იყო წარმოდგენილი და როგორ ხედავთ, როგორ გესახებათ მისი განვითარება დღესდღეობით? იგივე მასწავლებელთა კვალიფიკაცია, ფინური მოდელის ელემენტების გადმოღება, ვიცით რომ არც ისე სახარბიელო მდგომარეობა გვაქვს იგივე მასწავლებელთა კვალიფიკაცია და საგამოცდო ტესტები, რაც რის შედეგებიც იყო ცნობილი და რაც ხდებოდა საჯარო, ძალიან მძიმე იყო ასე ვთქვათ, როგორ უყურებთ ამ გეგმას? ბევრი კითხვა იყო დასაწყისშივე, მოგესალმებით პირველ რიგში თქვენს და მაყურებელსაც. გუშინდელი პრეზენტაცია რა თქმა უნდა არის ზოგადი განაცხადი და თქვენ უკვე ბევრი კითხვა დასვით ქალბატონო მარიამა ზოგადად გასცა პასუხი. დეტალები არის ყველაზე მეტად საინტერესო აქ. იმიტომ რომ ზოგადი მიმართულებების გააზრება რასაკვირველია მნიშვნელოვანია, მაგრამ ეშმაკი დეტალებში იმალება და ანგელოზიც დეტალებში იმალება, წარმატებაც და წარუმატებლობაც. მე გავიხსენებ თქვენთან ერთად, რომ ყველაზე დიდი თეორეტიკოსები განათლების რეფორმირების ხშირად ამბობენ, რომ თავარი შეცდომა რეფორმატორების არის ის, რომ გონიათ რომ კარგად თუ გავიაზრებთ ყველანი რაღაცას, იმე ავტომატურად განხორციელდება მე ისა. ასე არ ხდება ხოლმე, ამიტომ თავარი გამოწვევა ამ თავისთავად ძალიან საინტერესო პრეზენტაციის არის ის, როგორ შესრულდება ეს ყველაფერი, იმპლემენტაცია, დანერგვა როგორ მოხერხდება. თავარი დამნერგავები არიან მასწავლებლები და სკოლის ადმინისტრატორები სხვათა შორის. როგორ უნდა მოხერხდეს კვალიფიკაციის მასწავლებლები არიან თავარი და როგორ უნდა გააკეთოს ეს თქვენი შეფასება როგორია? როგორ არის იმ ერთ ფილმში ზეპირად ვიცი ეს ამბავი უკვე. პირველ რიგში რასაკვირველია უნდა შეიცვალოს მასწავლებელთა მომზადების საუნივერსიტეტო პროგრამები, იმიტომ რომ თანამედროვე სკოლა ახალ გამოწვევებს ბადებს და ეს მეხსეულად უნდა ისახებოდეს უნივერსიტეტებში, ეს ერთი. მეორე, პედაგოგთა მატერიალური მოტივაციის გარეშე ეს ყველაფერი იქნება მკვდარი. აქედანვე ნათელია. თუ ადამიანები მოტივირებულები არ არიან, ისინი ან ცუდად აკეთებენ საქმეს, ან საერთოდ არ აკეთებენ ამ საქმეს.
მესამე მომენტი ის გახლავთ, რომ პროფესიაში შემოსვლის გზასთან ერთად უნდა ჩანდეს პროფესიიდან გასვლის გზაც. წინააღმდეგ შემთხვევაში კაი მაგარი საცობი წარმოიშობა, იმაზე უარესი ვიდრე თბილისის ქუჩებში გვაქვს ჩვენ ხანდახან თუ ყოველ დღე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. ახალი კადრები ძალიან მძიმედ შემოდიან ჩვენ სისტემაში და ამ ახალ გამოწვევებს ძველი ადამიანები, არამოტივირებული თან ადამიანები კარგად ვერ უპასუხებენ ხოლმე. რატომ ვერ ხერხდება, როგორ ფიქრობ? ყავს ახალი მასწავლებლებიც, კვალიფიცირებულიც, სერტიფიცირებულიც მათ შორის, თუმცა ისინი ვერ შედიან. იმიტომ რომ თქვათ უკვე არის გაჯერებული სკოლები პედაგოგები, მე მგონი უფრო მეტითაც ვიდრე საჭიროებს 2085 საჯარო სკოლა თუ არ მეშლება, 65000-მდე პედაგოგია არის ამ რაოდენობის პედაგოგები საჭირო და როგორ უნდა მოხდეს ახლები შედგენა. მე ვფიქრობ და ეს არ არის საიდუმლო, რომ ჩვენ ამდენი მასწავლებელი, რამდენიც დასაქმებული გვყავს დღეს სისტემაში, არ გვჭირდება. ის საერთაშორისო ტრადიცია თუ თეორიული განაცხადი თუ პრაქტიკული ცხოვრება, რასაც ჩვენ ვუმზერთ, გულისხმობს, რომ მასწავლებელს უნდა ჰქონდეს შესაბამისი დატვირთვაც და შესაბამისი ანაზღაურებაც. არ არის საჭირო ამდენი დაყოფა საათებისა. მე კარგად მესმის, რომ გადაწყვეტილებები, რომლებზედაც ახლა მე მოგახსენებ, ძნელი მისაღებია. შეუძლებელია მეთქი არ ვამბობ, მაგრამ ძნელი მისაღებია, მათ შორის პოლიტიკური თვალსაზრისით ძნელი მისაღებია, იმიტომ რომ დაკავშირებულია საკადრო საკითხის, მე ვფიქრობ, რადიკალურ გადაწყვეტასთან. ახლა ეს მე ადვილად შემიძლია განვაცხადო და როდესაც თქვათ სამინისტროში ფიქრობენ ამაზე ან პარლამენტში, რასაკვირველია გაცილებით მეტი რამის გათვალისწინება მართებთ, მაგრამ თუ კი ჩვენ გვინდა რომ რეალური რეფორმა განხორციელდეს, ჩვენ გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ქაღალდზე შეიძლება ბევრი რამ კარგად ჩანდეს და კარგად დაიწეროს და გონივრული და ჭკვიანური იყოს, მაგრამ რეალურად ამის განხორციელება გაძნელდება. ერთი რამ მინდა კიდე დავამატო, იცით, როდესაც ჩვენ ვაცხადებთ და სამართლიანად ვაცხადებთ, გუშინ ბატონი მინისტრი ბრძანებდა ამას, ბატონი პრემიერი ბრძანებდა ამას, რომ ჩვენ ბავშვები უნდა მოვამზადოთ ქართულ სკოლებში რეალური ცხოვრებისათვის. აი ამ დროს ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს აღზრდის სისტემა. მთელი ჩვენი აქცენტი გადატანილი არის სწავლებაზე, იქაც მეტნაკლები წარმატებით. აღზრდის სისტემა ხანდახან გვერდით გვჭება ხოლმე. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, ხალბატონო მარიამ, რო გვაქვს 4-5 გვერდიანი მშვენიერი დოკუმენტი, სხვათა შორის, რომელსაც ქვია ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები. და სახელმწიფო უნდა დაინტერესდეს იმით, როგორ ასრულებენ ქართული სკოლები ამ მიზნებს, როგორ მიდიან ამ მიზნებთან. მარტო დაწერა საკმარისი არ არის. აუცილებელია, რომ საზოგადოება დარწმუნდეს, რომ ყველაფერი, რაც გონივრულად მოფიქრებულია და გადაწყვეტილია, ეს რეალურადაც განხორციელდეს და სულ ორ რაღაცას მოგახსენებთ კიდევ. აი ფინური მოდელი ახსენეს აქ. ძალიან საინტერესო მოდელი, მეც მაინტერესებს თქვენთან ერთად. კერძოდ რა დეტალები იგულისხმება ბატონმა მიხეილმა, ბატონმა მინისტრმა გუშინ, რასაც განაცხადა ამის შესახებ. ფინური მოდელი არის ურთულესი მოდელი, წარმატებული მოდელია. მარტო ფინურიც არ არის წარმატებული, კანადური არის არანაკლებ წარმატებული, სხვათა შორის და ზოგიერთი სხვა ქვეყნისაც, მაგრამ საინტერესო ის არის, მოვახერხებთ თუ არა ჩვენ იმას, რაც ხდება ფინეთში. ფინეთში რიგები დგას მასწავლებლობაზე, რიგები, იმიტომ რომ აქვთ ძალიან მაღალი ანაზღაურება, აქვთ შესანიშნავი მოსამზადებელი ბაზა და აქვთ შესანიშნავი ინფრასტრუქტურა თავიანთი იდეების განსახორციელებლად. ამას მოახერხებთ პირველ რიგში ამ ელემენტის დანახვას ვისურვებდი მე. კაპიტან მარიამ, მომდევნო კითხვა თქვენთან გადმოვალ. რაიმე კონკრეტული თუ იგეგმება იმისთვის, რომ სისტემაში მოხდეს ახალი კადრების შეყვანა, მოხდეს თქვათ მათი მესმის რომ რთული თემა გადამზადებას ვეჭიდებით, გამუდმებით ვაძლევთ მასწავლებლებს 6-ჯერ 10-ჯერ ცდის საშუალებას. რაიმე კონკრეტული გეგმა არსებობს, როგორ უნდა გაუმჯობესდეს მასწავლებლების კვალიფიკაცია, სადამდე შეიძლება ვატაროთ ტრენინგები და ვხარჯოთ ეს რესურსები და როგორ უნდა გავხსნათ ახალ პედაგოგებს გზა იმისთვის, რომ იგივე ფინური მოდელი დაინახოს. პირველ რიგში თათია, ალბათ ორად უნდა გავყოთ თქვენი შეკითხვა. მიუხედავად იმისა, თუ რა ასაკის პედაგოგები ყავს და რა კვალიფიკაციის, მუდმივი გადამზადება, ეს არის განუყოფელი ნაწილი უწყვეტი პროფესიული სწავლების, ამდენად ნებისმიერ შემთხვევაში მთლიანად განახლებული თაობა რომ შემოვიდეს პედაგოგთა კორპუსის გადამზადების პროგრამები უნდა გაგრძელდეს, რადგან ყოველწლიურად ხდება ახალი სამეცნიერო მტკიცებულებების, ახალი თქვა ცოდნის შეძენის აუცილებლობა. მაგრამ მთავარი შეკითხვა, რომელიც დღეს დაისვა, ეს არის სწორედ
პროფესიიდან გასვლის და პროფესიიდან შემოსვლის თუნდაც პროცესის დაბალანსება. აქ სუბიექტური და ობიექტური ფაქტორებია. ობიექტურად მთელ რიგ სოფლის სკოლებში და რაიონებში ჩვენ გვაქვს რეალურად დეფიციტი კვალიფიციური, არა მხოლოდ კვალიფიციური. ზოგადად პედაგოგთა კორპუსის დეფიციტი, განსაკუთრებით ზუსტი მეცნიერებების მიმართულებით, ძალიან რთულია ვიპოვოთ მასწავლებლები, რომლებიც მზად არიან, რომ სოფლებში, თქვათ, ჩაერთონ პედაგოგიურ პროცესში. ის ათასობით ახალგაზრდა პედაგოგი, რომელიც არიან დაინტერესებული სასწავლო პროცესში ჩართვით, მათი ინტერესი ძირითადად არის დედაქალაქი და თქვათ მთავარი თვითმმართველი ქალაქები, ესე ვთქვათ. ეს ერთი ობიექტური ფაქტორია, რომლის მიზეზით ჩვენ გვყავს პედაგოგები არაჩვეულებრივი, საკმაოდ ასაკოვანი, უაღრესად ღვაწლმოცილები, რომლებიც პრაქტიკულად ამ დეფიციტს გვივსებენ საკუთარი ცოდნით და გამოცდილებით და მათ უწევთ არაერთი საგნის სწავლება. მეორე მიმართულება არის სუბიექტური, როდესაც რთულია თქვათ საპენსიო ასაკის გადაბიჯების შემდგომ დამსახურებული პედაგოგების თქვათ სისტემიდან თქვათ რეგულარული გაცილების პროცესის ორგანიზება. აქაც სუბიექტური ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ მორალური უფლებაც არ გვაქვს დღეისთვის, როდესაც საპენსიო ანაზღაურება არ არის თქვათ საკმარისად მაღალი, რომ სკოლის პედაგოგები მხოლოდ საპენსიო ანაზღაურების თქვათ ამარა თქვათ დავტოვოთ და მათ არ ქონდეთ შესაძლებლობა პედაგოგიურ პროცესში თქვათ ჩართვის. მაგრამ არის გამოწვევები, სადაც ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს გადაწყვეტილებების მიღება, რადგან სისტემა უნდა შეიცვალოს, ბუნებრივია, ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება ახალგაზრდა პედაგოგებს, რომ ეტაპობრივად მათ ქონდეთ როგორც мотивация, ასევე შესაძლებლობა სისტემაში შესვლის და ერთ-ერთი მაგალითი, რომელსაც რო შემოვიდნენ სისტემაში. კი ბატონო, პატენგია ყოველთვის ვერიდები ასაკთან დაკავშირებით, თქვათ შეფასებებს, რადგან ნამდვილად ეს არ არის გადაგაკეთე კომპეტენციას და განვითარების შესაძლებლობა. საბუნებისმეტყველოში ახსენა რთული შედეგები, მაგრამ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა სწორედ კვლევა საერთაშორისო, რომელიც ამბობს, რომ მოსწავლეთა 2% ახერხებს წაკითხulis გააზრებას, უმაღლესი საფეხურის დაძლევას, მოსწავლეთა 14% კი მინიმალურ დონეზე ახერხებს, ასე რომ მგონი საბუნებისმეტყველოში არ გვაქვს მძიმედ საქმე, უბრალოდ იქ კიდევ უფრო უარესი მდგომარეობა და კიდევ უფრო რთული სოფლებში ცოტა დრო დაგვრჩა და თათია მე უბრალოდ მინდა დავასრულო, რომ პირადად მე ჩემს გუნდთან ერთად, რა თქმა უნდა, სამინისტროსთან კოორდინაციით ვმუშაობთ იმ შესაძლებლობებზე, რომ გავამარტივოთ მასწავლებლის პროფესიაში შესვლის ასე ვთქვათ, გზები, თუნდაც გარდამავალ ეტაპზე, ვიდრე ინტეგრირებული პედაგოგიური მომზადების უმაღლესი ვთქვათ, პროგრამა ამუშავდება სრული დატვირთვით და უახლოს პერიოდში გვექნება ამასთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია გვექნება და ბოლოს მინდა და ძალიან მოკლედ მინდა რომ იპასუხოთ ბატონგია, ითქვა გუშინდელ პრეზენტაციაში, რომ ახალი სკოლების მშენებლობა, სოფლის სკოლების ახალი სიცოცხლე რამდენად საჭიროებს კიდევ დამატებითი რესურსი ახალი სკოლების აშენების და თუ უფრო საჭიროა თქვათ ამ მხრივ თანხების დაზოგვა და თქვათ ერთი თეო ცენტრის შექმნა და თქვათ რაღაცა სხვა სერვისების დანერგვა იგივე ტრანსპორტით და ამ კუთხით უფრო ძლიერი სოფლის სკოლების შექმნა, რომელიც არ იქნება შეება ყველა სოფელში, მაგრამ იქნება რაიონში რამდენიმე. ახალი სკოლების აშენება ყოველთვის საჭირო არის. იმიტომ რომ ეს არის დროის გამოწვევა და ეს ბუნებრივი პროცესია და რასაკვირველია არ არის აუცილებელი რომ ერთსა და იმავე სკოლაში იყოს კატასტროფული კონცენტრაცია ბავშვების, მასწავლებლების და ყველას ერთად. იცით თუ არა თქვენ რომ მართვის თეორიაში ცნობილი ამბავია რომ ყველაზე კარგად იმართება სკოლა სადაც არის 500-600 მოსწავლე. ჩვენ გვყავს 2500 მოსწავლე რო არის ასეთი სკოლები გვაქვს და არის სადაც 15-10 ბავშვი სწავლობს და ამაზეა საუბარი ამ ხელა რესურსების ხარჯვა რამდენად რესურსების ხარჯვა ამ მიმართულებით გარდაუვალი არის, მაგრამ რასაკვირველია თუკი ჩვენ ხარისხზე ვფიქრობთ, პირველ რიგში უნდა ვფიქროთ მასწავლებელთა კომპეტენციის ამაღლებაზე. ეს არის ნომერი პირველი ამოცანა და ამ მიმართულებებშიც ეს არის დაფიქსირებული. ძალიან დიდი მადლობა, იმედი მაქვს რომ უკვე სხვა დეტალებითაც ვისაუბრებთ ამ
ამ სტუდიაში ძალიან ბევრი თემა იყო კიდე მიმოხილვის გარეშე დაგვჭა საერთოდ დროიდან გამომდინარე, მაგრამ სხვა დროს აუცილებლად გავაგრძელებთ. მარიამ ჯაში და გია მურღულია იყვნენ ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს და მის სტუმრებს. კიდევ ერთხელ ვადასტურებ დილანდელიდან არ იყოს, რომ ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ ბევრჯერ გვექნება საუბარი და რა თქმა უნდა, ბევრი მიმართულებით გავშვით. მათ შორის იმ ნაწილშიც, როგორც კი აღსრულების და შესრულების მიმართულება ჩაერთვება საქმეში. დღეს ქალების ნარატივიც გააგრძელებს განათლების თემაზე საუბარს და სწორედ იმ სტატისტიკაზე და იმ შედეგებზე ვისაუბრებთ, რომელზეც თათიამ აღნიშნა, რომ მხოლოდ 2%-იანი ზედაზღვარი დაკმაყოფილების შედეგი გვაქვს საკითხulis გააზრებასთან დაკავშირებით. წინ ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება. კიდევ ერთ სტუმარს უმასპინძლებთ საქმიანი დილის ეთერში და როგორც დავაანონსე, უკვე განცალახეთის ქალების ნარატივი იქნება შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საერთაშორისო მოდის კვირაული Mercedes-Benz Fashion Week-ი უკვე დასრულდა, რა შედეგები დასრულდა, რამდენად დიდია ამ ინდუსტრიიდან მიღებული ეკონომიკური სარგებელი ქვეყნისთვის. ახლა სად არის და სად იქნება ახლო მომავალში ქართული მოდა? ამაზე უფრო დეტალურად ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად მარიამ ადამია ისაუბრებს, რომელიც საქმიანი დილის სტუდიაში კიდევ ერთხელ შემოგვერთა. მარიამ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და მივესალმები ამჯერად ჩასწორებას. დილამშვიდობის, ანა, როგორც წინა სეზონზე ამჯერადაც Mercedes-Benz Fashion Week-ის ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი სააგენტო აწარმოებს საქართველოს რომლის დახმარებითაც საქართველოს გავლენიანი და მსოფლიოში ცნობილი შემსყიდველები ეგრეთ წოდებული ბაიერები სტუმრობენ. უცხოელ მოდის კრიტიკოსებთან და ბაიერებთან დაგეგმილი სამუშაო შეხვედრები კი ხელს უწყობს ქართულ დიზაინერებსა და ზოგადად ქართულ მოდას საპატიო ადგილი დაიკვიდრონ მსოფლიო მოდის რუკაზე. ეს ფაქტი კი თავისთავად განაპირობებს ქვეყნის პოპულარიზაციას და გარკვეული ეკონომიკური ბენეფიტების მოტანაც კი შეუძლია. ასევე ამ ინდუსტრიაზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ტურიზმიც, რადგან მაგალითად წელს 2018-19 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციები თბილისში 44-მა არა მარტო ქართულმა, არამედ უცხოელმა დიზაინერმაც წარადგინა. მეტიც კვირაულის ფარგლებში საქართველოს სტუმრობდნენ მსოფლიოში ცნობილი გამოცემების ჟურნალისტები და რედაქტორები, მათ შორის ელე ვოგისა თუ Forbes-ის წარმომადგენლები. ამიტომაც დავინტერესდით, რამდენად არის გადაჯაჭვული მოდის ინდუსტრია ტურიზმთან და ეკონომიკასთან. თემაზე ჯერ ვნახოთ სიუჟეტი, შემდეგ კი უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. საქართველოს შავი ზღვის მოდის ახალი ჰაბია. ასე შეაფასა ჟურნალ ეკონომისტმა ქართული მოდა, ბიზნესი, რომელიც ჯერ არ ყვავის ქვეყანაში, თუმცა ბოლო წლებში წინსვლა და პროგრესი ნამდვილად შეიმჩნევა. ასევე ვერ ვიტყვით, რომ ეს სექტორი ქართული ეკონომიკისთვის მთავარი საყრდენია, თუმცა მოდამ საქართველოს რუკაზე აღნიშნა, სადაც ინვესტორებსა და ტურისტებს შეუძლიათ ქვეყანა იპოვონ. თუ კი სტატისტიკას გადავხედავთ, გასულ წელს საქართველოს 7.5 მილიონი ადამიანი ესტუმრა. ეს კი ორჯერ მეტია საქართველოს მოსახლეობაზე და მაჩვენებელი დაახლოებით 6 გზის არის გაზრდილი 2008 წლის შემდეგ.
ეს არის ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოდა ეს ის ინდუსტრია, ეს ის სფეროა, რომელსაც საქართველოს შეიძლება გახადოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ და საინტერესო ქვეყნად. ხარვეზების მიუხედავად თითოეული მოდის კვირეული არის ერთგვარი გამოცდილება როგორც დიზაინერებისათვის, ასევე მათი ორგანიზატორებისთვის. ხოლო ევროკავშირის მხრიდან ფინანსური დახმარებები ლოკალურ მცირე ბიზნესებს ეხმარება გააუმჯობესო ნახჭურვილობა და ევროპულ სტანდარტებს მოარგონ პროდუქცია. ამიტომაც ბაზარზე ჩამოყალიბდა დიზაინერების სტაბილური ჯგუფი, რომელიც კომერციულ წნეხს უძლებენ და მოდის კვირეულზე ყოველ სეზონზე აჩვენებენ განახლებულ კოლექციებს. შედეგად უფრო მეტი ბაიერი ინტერესდება ქართული მოდით. ჩამოდის საერთაშორისო პრესა. ბლოგერები, ინვესტორები და ეს ყველაფერი ხელს უწყობს არამხოლოდ ინდუსტრიის განვითარებას, არამედ ამ გზით ხდება ქვეყნის პოპულარიზაციასა და სამომავლო პერსპექტივაში ეკონომიკაზეც ახდენს გარკვეულ გავლენას. საინტერესო ქვეყანაა უამრავი ნიჭიერი დიზაინერით, კრეატიული იდეითა და მაღალი ხარისხით. საინტერესოა, რასაც აკეთებთ, თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია. ბევრი მუშაობაა საჭირო იმისთვის, რომ საერთაშორისო მასშტაბზე გასვლა შეძლოთ და საკუთარი სიტყვა თქვას საქართველოს მოდის ინდუსტრიაში და გაუძლოს იმ კონკურენციას, რაც მსოფლიო ბაზარზე არსებობს. ცხადია, გარკვეული ნაბიჯები უკვე გადადგმულია, თუმცა მეტი მუშაობა და აქტიურობაა საჭირო. მოდა შეიძლება საქართველოს სავიზიტო ბარათი გახდეს, თუმცა ამის მიღწევას დრო, ფული და დიდი შრომა სჭირდება. ხოლო იმისათვის, რომ ინდუსტრია განვითარდეს, საჭიროა საქართველოში შეიქმნას საწარმოები, ამ სფეროს პროფესიონალები და შესაბამისი კანონები. ანუ დროა გართობიდან საქმის კეთებაზე გადავიდეთ და არც წარმატება დააყოვნებს. რამდენად არის გადაჯაჭვული მოდის ინდუსტრია ტურიზმთან და ეკონომიკასთან? თემაზე საუბარს უკვე თათია ბიძინაშვილთან, სააგენტო აწარმოებს საქართველოში შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარების მენეჯერთან ერთად განვაგრძობთ. დილამშვიდობისა თათია. მადლობა დილა, რომ ჩვენთან ერთად ხარ და საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. თავარი კითხვით დავიწყოთ. რამდენად არის გადაჯაჭვული ეკონომიკა, ტურიზმი და მოდის ინდუსტრია ერთმანეთზე და რამდენად ახდენს გავლენას მოდის ინდუსტრიის განვითარება, იგივე ტურიზმის შემოდინებაზე და განვითარებაზე და ეკონომიკურ ზრდაზე? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის და ზოგადად ამ თემით დაინტერესებისთვის. ჩვენ მოდას არ ვუყურებთ მხოლოდ ვიწრო ჭრილში, რასაკვირველია. ეს არის ერთ-ერთი ინდუსტრია, რომელიც არის ძალიან განვითარებადი. ეს არ არის მხოლოდ ბაიერების ერთჯერადი კომუნიკაცია დიზაინერებთან, ანდაც თუნდაც მოდის კვირეულები. თუ შევხედავთ მოდის მსოფლიო დედაქალაქებს, როგორიც არის პარიზი, ნიუ-იორკი, ლონდონი, რეალურად მოდის კონტრიბუცია თვითონ ეკონომიკაში ძალიან დიდია. რა თქმა უნდა, საქართველოს არ არის ამ მასშტაბებით და ვერ ვიტყვით, რომ უკვე კონკურენტებით ამ ქვეყნებს, თუმცა საწყისი ნაბიჯები უკვე აქტიურად გადადგმული არის და ჩვენ როგორც აწარმოებს საქართველოში უკვე მრავალი სეზონია მხარს უჭერთ მოდის კვირეულებს. ზოგადად, რა თქმა უნდა, გადაჯაჭვულია ეს ყველაფერი ერთმანეთთან და თუნდაც მოდის კვირეულების ფარგლებში ჩვენ აწარმოებს საქართველოში ვახდენთ საერთაშორისო ბაიერების დაფინანსებას, მათ ჩამოყვანას, ხოლო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია თავის მხრივ პრესით, ანუ საინტერესო ჟურნალების მოწვევას. წელს დაახლოებით რაოდენობის პრესა. წელს რაოდენობრივად, ანუ ჩვენი მხარდაჭერით ჩამოყვანილი იყო 10 ძალიან ცნობილი მოდის სახლი, ხოლო ტურიზმის სააგენტომ დააფინანსა 20 პრესის წარმომადგენლის ჩამოყვანა და აუცილებელია აღინიშნოს, რომ უნდა იყოს გადაჭაჭული ეს ორი მნიშვნელოვანი თემა, ვინაიდან თუ არ მოხდა ამ ყველაფრის გაშუქება მუდმივად და არ იყო მოდა ისეთი ინდუსტრია, სადაც სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია. ელემენტარულად ბრენდის შესყიდვას და მისი ნაწარმის შესყიდვას არ უზრუნველყოფენ არც ერთი მოდის სახლი, თუ არ დააკვირდნენ მინიმუმ 3 წლის ვადაში. ანუ ბრენდი მინიმუმ 3 წელი უნდა იყოს ძალიან აქტიური, მასზე უნდა იწერებოდეს პრესაში, ხარისხის ვარდნა არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ამ 3 წლის მანძილზე და უნდა იყოს ძალიან კონკურენტუნარიანი. შესაბამისად
შესაბამისად ეს ორი თანხმედრა რომ მოვიდნენ საერთაშორისო მყიდველები და ასევე პრესის წარმომადგენლები ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ეს აისახება ტურიზმზე როგორც სიუჟეტშიც აღნიშნეთ, ანუ ტურიზმის განვითარებაში ძალიან დიდი როლი უჭირავს მოდას. იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა, მნიშვნელოვანი მიმზიდველი ქვეყანა გახდეს ამ მხრივ საქართველო. ესე არის თუ არა პრაქტიკა იმისა, რომ მაგათაც დაფინანსების გარეშე ჩამოვიდნენ პრესის წარმომადგენლები და ბაიერები, ანუ ჩვენი მოწვევის გარეშე თუ დაინტერესდა ვინმე საქართველოსი და ამ ინდუსტრიით ქვეყანაში. მოგახსენებთ, ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ თავიდან, როდესაც დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა, დაინტერესება იყო ძალიან დაბალი. შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ არ იყო და ძალიან დიდი ძალისხმევით თვითონ Fashion Week-ების ორგანიზატორებისგან და ჩვენი, როგორც სამინისტროს ხელშეწყობით, ხდებოდა ამ ბაიერებთან საკმაოდ აქტიური კომუნიკაცია, რომ ესენი დაგვეთანხმებინა, აგვეხსნა საათვართ, რატომ უნდა ჩამოვიდნენ, რატომ უნდა ეწვიონ საქართველოს. წელს უკვე და ბოლო ორი სეზონია აღინიშნება ის ფაქტი, რომ ჩვენ კი არ ვახდენთ მათ მოწვევას, ასე ვთქვათ, და დაყოლიებას, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში. თვითონ გამოხატავენ სურვილს და ჩვენ ასე ვთქვათ, უკვე შერჩევას ვაკეთებთ, ვინ არის ყველაზე რანგირების მიხედვით მაღალ დონეზე, რომ საერთაშორისო ცოტა აღიარებული და მნიშვნელოვანი ბაიერები ჩამოვიდნენ. შესაბამისად, ძალიან ბევრი ბაიერი ჩამოვიდა დაფინანსების გარეშეც. დაიძრა თუ არა პროცესები, მაგალითად, მიდის თუ არა მოლაპარაკება უკვე უშუალოდ დიზაინერსა და ბაიერს შორის და იყიდეს თუ არა უკვე ქართული პროდუქცია, საქართველოში წარმოებული პროდუქცია და ინტერესდებიან თუ არა ჩვენთან თანამშრომლობით და კომუნიკაციით. თვითონ მოდის ინდუსტრია ესეთი ინდუსტრია არის, რომ კონკრეტულად ვერ გამოვყოფთ საფეიქრო ინდუსტრიისგან ციფრებში. მე შემიძლია გითხრათ მონაცემები, ვთქვათ, ბოლო ორი სეზონის მანძილზე, მხოლოდ Mercedes-Benz-ის მოდის კვირაულის ფარგლებში 80,000 ევროზე მეტის გაყიდვა მოხდა მხოლოდ დიზაინერებისგან. ეს რა თქმა უნდა არ არის ისეთი მნიშვნელოვანი თანხა ციფრობრივად, რაც ეკონომიკის განვითარებას პირდაპირ ასახვას მოახდენს, მაგრამ იმასთან შედარებით, რომ 3 წლის წინ ეს მონაცემი იყო 0 და შესაბამისად დიზაინერების საერთოდ რასაც ქვია რეალიზაცია ბაიერებთან არ ხდებოდა ძალიან კარგი შედეგი არის. მე მგონი კომუნიკაცია მათთან როგორ უნდა შემდგარიყო. ჩვენ ძალიან კომპლექსურად მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ მოხდეს მათი სამეწარმეო უნარების განვითარება. ანუ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ერთჯერადი კომუნიკაცია. ჩვენ ჩამოყვანილი ყავდა Lambert Associates-ის წარმომადგენელი, გაყიდვების აგენტი, რომელიც ინტენსიურ ტრენინგებს უტარებდა ქართულ დიზაინერებს, როგორ უნდა დააინტერესონ მათ თავიანთი პროდუქტით ბაიერები. ანუ გათვლილი უნდა იყვნენ ისინი საერთაშორისო დონეზე, რომ შესთავაზონ პროდუქცია და არა უბრალოდ ადგილობრივ დონეზე შექმნან, გაყიდონ მეგობრების წრეში და აქ დამთავრდეს კომუნიკაცია. მთავარი არის ის, რომ დღეს უკვე შეიქმნა ადგილები ქართულ დიზაინერებს აქვთ საშუალება ევროპაში, ამერიკაში, ჩინეთში უნდა აღინიშნოს, რომ აზიის ბაზარი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ბაზარი გაყიდვების მიმართულებით და ჰონკონგიდან რეინ კროუფორდი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპანია, სადაც ხდება შესყიდვა მოდის ინდუსტრიის ნაწარმის. უკვე ჩამოვიდა და აქვს მოლაპარაკებები და პირველი შესყიდვა განახორციელა და ეხლა უკვე ამ სეზონის ფარგლებში არჩევს რომელი ბაიერებისგან შეუძლია რომ იყიდოს პროდუქცია. ასევე დაინტერესება იყო ლაფაეტისგან თან სასიხარულოა რომ თქვა იგივე გიორგი ქებურიას სათვალეები უკვე მთელ მსოფლიოში არის და ყველა ცნობილ ადამიანს უკეთია და სწორედ ლაფაეტი გალერეა ლაფაეტიმ შეიძინა მისი სათვალეები. შესაბამისად, ანუ ამ ხრივ ტენდენცია არის ძალიან მზარდი, მთავარია ახლა გავაგრძელოთ ამ მიმართულებით ძალიან მიზანსწრაფული მუშაობა. წარმატებები საკმაოდ თვალშეცემენ, თუმცა მაინც კითხო რამდენად ახდენენ საკუთარი თავის რეალიზაციას, როგორც ქართულ ბაზარზე, ასევე უცხოელ ბაზარზე, უკვე დამწყები დიზაინერები, არაცნობილი, იგივე ქებური ახსენე, ქებურიას არ გულისხმობ, უფრო ცოტა ახალგაზრდა დიზაინერები რამდენად ახდენენ რეალიზაციას და რამდენად იყიდება მათი პროდუქცია, რამდენად არის მოთხოვნადი. რა თქმა უნდა, ყველა დიზაინერის პროდუქცია არ იყიდება და ვერ ვიტყვით ცალსახად, რომ მოდის კვირეულები უზრუნველყოფს იმას, რომ ყველა დიზაინერის პროდუქცია გაიყიდოს. მთავარი არის ის, რომ
მათთან მიმართებაში ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს, როგორ უნდა შეიძინონ ეს უნარები, რომ სწორად შესთავაზონ ბაიერს თავიანთი პროდუქცია, როგორ მოახდინონ მათი პოპულარიზაცია, როგორ უნდა მოახდინონ გაყიდვები და სამეწარმეო უნარები ამ ხრივ აიმაღონ. ანუ სწორედ ამაზე ვართ ჩვენ მომართულები, რომ მათ გრძელვადიანად შეექმნათ ამისი პირობები. რაც შეეხება აღნიშნეთ ახალგაზრდა დიზაინერები, თბილისის მოდის კვირაულის ფარგლებში კონკურსიც ჩატარდა, რომელსაც ხელი შეეწყოთ, რომ ახალგაზრდა დიზაინერებს, ასე ვთქვათ, გამოავლინონ თავიანთი თავი და ზოგ მათგანს, რა თქმა უნდა, არ აქვს იმისი ფინანსები, რომ თუნდაც კოლექცია შეკეროს. შესაბამისად, ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, რომ აწარმოეს საქართველომ, ასე ვთქვათ, საჩუქრად, ესეთ ახალგაზრდა დიზაინერების კონკურსში გამარჯვებულს მისცა შესაძლებლობა, რომ ჩვენივე ბენეფიციარმა, საფეიქრო ინდუსტრიის ჭრილში ჩვენმა ბენეფიციარმა გამარჯვებულს მისცა საშუალება, რომ სრული კოლექცია შეკეროს მის ფაბრიკაში. ეს ძალიან დიდი ხელშეწყობა არის და ასე ვთქვათ, თანამშრომლობს ძალიან ჭიდროდ. სამომავლო პერსპექტივაში თუ კი გაქვთ დაგეგმილი რაიმე პროექტი, რითაც ეხმარებით არა მხოლოდ ქართულ ბაზარზე, საზღვარგარეთზე საერთაშორისო ბაზარს გულისხმობ დიზაინერებს საკუთარი თავის წარმოჩენაში. აღსანიშნავია, რომ Mercedes-Benz-ის მოდის კვირაულს ესწრებოდა პიტი უომოს გენერალური დირექტორი. 46 წელია ეს არის ყველაზე მასშტაბური პლატფორმა მამაკაცის ხაზის მოდის ინდუსტრიაში. ანუ ფლორენციაში ივნისში იმართება 12-დან 15 ივნისის ჩათვლით ყველაზე მნიშვნელოვანი მოდის კვირეული მამაკაცის ხაზის მიმართულებით, სადაც ქართველებს საქართველოს ზოგადად ქვეყანას მიენიჭა საპატიო მასპინძელი სტუმრის სტატუსი. წელიწადში მხოლოდ ერთ ქვეყანას ირჩევენ და ძალიან ბედნიერები და მოხარულები ვართ ამ ხრივ, რომ წელს სწორედ საქართველოს მიენიჭა ეს სტატუსი. ანუ ჩვენ ვართ მასპინძელი ქვეყანა ფლორენციაში, სადაც მოხდება არა მხოლოდ მოდის ინდუსტრიის პოპულარიზაცია, არამედ მათ შევთავაზებთ საქართველოს ტურისტულ პოტენციალს, მოხდება საქართველოს კულტურის გაცნობა და შესაბამისად, აი ეს აქტივობა არის შემდეგი, რომელიც გვაქვს დაგეგმილი უახლოეს მომავალში. რეზუმირებისთვის თათია რომ შევაჯამოთ, სად არის დღეს ქართული მოდა? ანუ დამწყებ ეტაპზე არის თუ ჯერ კიდევ განვითარების პროცესებს გავდივართ და როგორი არის სამომავლო გეგმები? არის თუ არა შანსი იმისა, რომ ჰაბად გადაიქცეს უკვე მოდის ინდუსტრიის? საქართველო ნამდვილად შეგვეძლო, რომ იყო დამწყებ პოზიციაზე დაახლოებით 3-4 წლის წინ, მაგრამ დღეს უკვე განვითარების პერიოდში ვართ და განვითარების ეტაპი გვაქვს და ძალიან დიდი შანსებია და სწორედ ამისთვის მუშაობთ და ამ მიმართულებით ვართ ორიენტირებული, რომ ნამდვილად გახდეს მოდის ინდუსტრიის ჰაბი. რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება, დრო სჭირდება, ნდობა სჭირდება, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ბაიერებისგან და მოდის სახლებისგან, რომ ეს ინდუსტრია ვითარდება ძალიან სტაბილურად. შესაბამისად, იმედოვნებთ, რომ შემდეგი მოდის კვირეულები უფრო მასშტაბური და აქტიური იქნება. მე იმას ვიტოვებ, რომ გასართობიდან უკვე სერიოზულ ბიზნესად გადაიქცევა მოდის ინდუსტრია და დაეხმარება როგორც ტურიზმის განვითარებას, ასევე ეკონომიკურ ზრდასაც. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ თათია ბიძინაშვილის სააგენტო აწარმოებს საქართველოში შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარების მენეჯერი გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის. წარმატებები მოდის ინდუსტრიას თბილისში და Fashion Week-ს, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო ბოლო დღეების განმავლობაში იყო. კიდევ ბევრ საინტერესოს მოვისმენთ დარწმუნებული ქართველი დიზაინერების შესახებ და ბევრი საერთაშორისო გამოცემაში უკატყობინებს მნიშვნელოვან ამბებს. ამით საქმიანი დილას ვასრულებთ. ხვალდირით 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს, წინ კი ქალების ნარატივი გელოდებთ გვანცლაღიძესთან ერთად და ზუსტად 8-ზე საქმის კურსში ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი სიახლეებისა ბექა ბაციკაძე და დათო ჯალაღონია ჩაგაყენებენ. ასე რომ ხვალამდე ბედნიერ დღეს გისურვებთ.